David, David, ce ați era? David, zero. Da, și să vă amuzați. Cargit, este aici, dreptul a fost să ne barăm, să Lexu Kavashel și Liza Mogut Gens, rați și Ahal Gamosu Stadias, da, ce mi-a zis. Să interesui cineva, da, totul e exoba, taiți cretă, kismet. Internetul როგორ მუშაობს? Ხალხო, ბოდი, ში ვიდეები ყველამ რა გავთიშოთ, სანამ მოხსენება, უფრო გაადვილდება და მე ისევ შევერ. როგორ წესი ეს დიდა დარშველი. ცოტა შველის, აი მე ვიდიშე. Ура, შენი ვერაფერი გავიგე. ხოდმა გაიგე შენი, შენი ნალაპარაკე. ბა. მე გავიგე წვეტილად. არ ვიცი, ალბათ იმდრო პასუხი გამცეს. Кемთანაც წვეტილად. ის არა ხო? Ho, Lexu, șen midi mocle, da, iți da, și gizlia ca așa, iar o, tu, gine, rău, iți. Ara, ai, ho, ne bama, cum se mulți. Uite, bă, cum mă. Azi, da? Oho, stai, da, ca. Așa, e, bă. E, ca. Azi, da, ho, ho, ho. Ho, gazi, iar da, cargat, ce-mi spui la fel, problema are. Da, uite, mașin, mocle, es, ეს მინდა გესაუბროთ ამ ჩვენს ნამუშევარზე. Ანუ ლანდშაფტური გენეტიკის თვალსაზრისით თუ რა გავლენა იქონიეს ქვისხანის მონადირე შემგროვებლებმა თანამედროვე კავკასიელების გენეტიკურ სტრუქტურაზე. Აი ამ სფეროში გამოკვლევები და გამოქვეყნებები უფრო სწორად ჩვენ დავიწყეთ 2014 წელს. Რამდენიმე სტატია გვაქვს მიძღვნილი ამ თემასთან დაკავშირებით და აი ეს იყო ერთგვარი ეს ბოლო რომელიც ამ წელს გამოქვეყნდა, იყო უკვე შემაჯამებელი და უკვე ბევრის მომწველი, ანუ გას ამ ბოლო ჩვენმა კვლევამ პასუხი იმ კითხვებს და ჰიპოთეზებს, რომლებიც დასმული იყო, წინა წვეტილად არის, მა არის. Rato avirchet am არის მე ის. Არ მოდი შემი ხმა? Არ მოდი ახლა შემი. კი, კი. სხვა უკეთესი არა გვაქვს. ომ ა მოგა ეს მოხსენება როგორც სური წაწერები აქვს დამეზარა ნამდვილად ვიტყოდი გაქართულება ამ მოხსენების და უმეტესობა თქვენგანმა ინგლისურიც და ამას გარდა არ დაგჭირდება წაკითხვა, ძირითადად გრაფიკული ეს ჩემი მოხსენება და ამ ყველაფერზე მე ვისაუბრებ. Და ნებისმიერ დროს შეგიძლიათ გამაჩეროთ და დამესვათ კითხვა. Არა, ეს აუცილებელი რომ კითხვები შემოვინახოთ მოხსენების ბოლოს. Კარგით? დაიგეთ ეს ჩემი ნათქვამი? კი. ავიგეთ. კი, კი. ხო, მაგალითად, რატო ავირჩიეთ კავკასი? Რა თქმა უნდა, პირველ რიგში, იმიტომ რომ კავკასიელები ვართ. Am plevis თავარი ავტორები და პლევარები და მეორე იმიტომ რომ მართლაც საინტერესო ხარია ყველა თქვენგანმა იცით ეს და აი კიდევ დღეს კიდევ დარწმუნდებით ამ შემოხსენების შემდეგ რადგანაც გარდა იმისა რომ აქ გვაქვს საკმაოდ მაღალი ლანდშაფტური და ბიომრავალფეროვნება ასევე კულტურების მრავალფეროვნება კავკასიაში ну არის ხო კავკასია ნაწილი ამ ბიომრავალფეროვნების ცხელი წერტილების რომლებიც მოიცავენ დედამიწის რაღაც 3% დედამიწის ხმელეთის ფართობის და ამ დროს აქ ხდება აი ამ ცხელ წერტილებში ხდება 80-85% ხმელეთის ბიომრავალფეროვნების კავკასია იმით გამორჩეული რომ ეს არის ზომიერი სარტყელი ზომიერ სარტყელშია სადგილი და ზომიერი სარტყლებისთვის ასეთი მრავალფეროვნება არა ანუ კავკასია არის მოწინავე. ძირითადად ეს ბიომრავალფეროვნების წელიწადები მომბილია უფრო სუბტროპიკული, ტროპიკული ადგილებიდან. აი ამ ბიომრავალფეროვნებას ემატება კულტურული და შესაძლებელია ესე იგი ლინგვისტური მრავალფეროვნება.
საერთოდ არ ამარტო კავკასიისთვის ეს დამახასიათებელი ნებისმიერი ბიომრავალფეროვნების ცხელი წერტილი ცნობილია ლინგვისტური მრავალფეროვნებითაც. ანუ თუ ავიღებთ ყველა ამ ბიომრავალფეროვნების ცხელ წერტილს, ამოვაჩენთ რომ ენების და ენათა ოჯახების დიდი უმრავლესობა არის კონცენტრირებული ამ ბიომრავალფეროვნების ცხელ წერტილებში. კავკასია ჩამორჩება დაუშვათ იმას პაპუა ახალ გვინეას. Sau pe lângă magalia lingvistului maroferoneba, dar capacitatea robotului meuri tu mesam iad gizem sofliosi am lingvistului maroferoneba. Papua a xalivine zali am avut niliad gili, im de net magalie, maroferoneba ruc capacitatea turcie dreba papua a xalivine. Dar de amisă capacitatea asa vesnobilia თავისი ეს რეფუგიალური მრავალფეროვნები, ანუ იმ ადგილები, ანუ კავკასიაში გვხვდება ის ადგილები, ადგილიან ის ადგილები, ან ახლოა კიდევ იმ ადგილებთან, სადაც ეს ბიომრავალფეროვნება გადაურჩა გამყინვარებების მაქსიმუმებს. ეს გამყინვარების მაქსიმუმები, ასე ვთქვათ, გამყინვარების პერიოდები, გამყინვარების პერიოდები უკანასკნელი 3 მილიონი წლის მანძილზე ყველაზე ისეთი მწვავე დედამიწაზე და აი კავკასია, განსაკუთრებით დასავლეთ ნაწილი კავკასიის, ცნობილია სტაბილური კლიმატით, უკანასკნელი რამდენიმე 3 მილიონი წლის განმავლობაში, სადაც ეს ბიომრავალფეროვნების ელემენტები გადაურჩებოდნენ ხოლმე ამ გამყინვარების კონცენტრირებულ კლიმატს, რომელიც ისე დამახასიათებელია არა მარტო ტემპერატურის დაცემა, არამედ ნალექიანობის კეთრი დაცემა. ძირითადად ეს ნალექიანობის კეთრი დაცემა ზრდავს ბიომრავალფეროვნების გავრცელებას გამყინვარების პერიოდში, უფრო ვიდრე ტემპერატურის დაცემა. Odai კავკასიაში გვაქვს ესეთი არაერთი კვლევა ამას ჩატარებული, არაერთი კვლევა მიუთითებს და მათ შორის ჩვენი სხვა კვლევების თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს კავკასიის რეფუგიუმი. ჩვენ მას ცნობილია კოლხეთის რეფუგიუმად. ეს კავკასიის და რეფუგიუმი ერთი რაღაც თითქმის ზუსტად ენთო ისტორიული კოლხეთის ტერიტორიას. მაგ ხედავთ ამ სლაიდზე ჩვენს მიერ გამოვლენილ დაზუსტებულ იყო დაუშვათ აი ამ პლევამდე კი იყო ცნობილი რომ დასავლეთ კავკასიაში სადღაც აი აქ არის რეფუგიუმი მაგრამ აი ასე დაზუსტებით აი ამ ჩემპლევამდე არავის მქონდა ნაჩვენები თუ სად არის ეს რეფუგიუმები არა მარტო კავკასიაში კავკასიის გარეთაც და მთელ მსოფლიოში ჩვენ გავსაზრდეთ აი ამ პლევებით რომელიც 2016 წელს გამოქვეყნდა გამოქვეყნდა მთელ მსოფლიოში გავსაზრდეთ უკანასკნელი მაქსიმუმისას კამპინორების სად იყო ეს რეფუგიუმი ანუ ის ადგილები სადაც ბიომრავალფეროვნება გადაურჩა კამპინორებს აი ამ ადგილებთან არის ასევე ასოცირებული ადამიანის გადარჩენაც და ამაზე ცოტა ხანში მექნება საუბარი კიდევ რით არის კავკასია საინტერესო იმით რომ დღეს აი ეს გაბატონებული ენები სოფლიოში გაბატონებული ენებიდან ენათა ოჯახებიდან ყველაზე გაბატონებულია ეს ინდოევროპული ენათა ოჯახი. ანუ ინდოევროპული ენები, რომლებიც მოიცავენ თითქმის ყველა ევროპული ენას, აი აქ ერევით ნაჩვენები და ასევე აი ინდოირანულ ენებს, აი აქ ქვემოთ. ეს ენები, ეს ენათა ოჯახი, ინდოევროპული ენათა ოჯახი საკმაოდ გაჩნდა ისტორიის მანძილზე შედარებით სწრაფად ელვისებურად, ანუ ისტორიის კუთხეში შევხედავთ, ელვისებურად მოედო აი ამ სივრცე, სადაც ამოდებული არის. და დღეს თითქმის მთელი ამერიკა მეტყველებს ხო ესპანურ და ინგლისურ ენაზე, ძირითადად და ეს ესპანური და ინგლისური ენაც არის სწორედ ეს ინდოევროპული ენა. ნუ საკმაოდ წარმატებულად გავრცელდა ეს ენა. გვიანაც და ის თუ საინტერესო აი ადრე როგორ მოხდა მისი გავრცელება. და ეს ბოლო კვლევებით უკვე დადასტურებულთ ვიცით რომ ინდოევროპული ენათას აი ინდოევროპული ენათა სამშობლო არის სადღაც აი აქ. უწოდებენ ამ ადგილს პონტო კასპიურ სტეპებს. ანუ შავი ზღვისა და კასპიის ზღვის ჩრდილოეთით არსებულ დღევანდელი რუსეთის და უკრაინის სტეპებში არსებულ ადგილს. აი აქ წარმოიშვა პროტო ანუ წინარე ინდოევროპული კულტურა და წინარე ინდოევროპული ენები. რომლებიც შემდეგ გავრცელდნენ და დაიშალნენ განსხვავებული ერთმანეთისგან და მივიღეთ ისინები რაც გვაქვს დღეს აი ამ ინდოევროპულ ცივილიზაციაში. აი პირველი მთავარ გამავრცელებლად აი ამ ინდოევროპული ენების ცნობა იამნაიას ეგრეთ წოდებული იამნაიას კულტურა რომელიც არსებობდა აი აქ სადაც დაახლოებით 6000 წელი წინ და რომელმაც გავრცელდა აი ეს ენები და კულტურა. აი ეს იამნაიას საწინდარი ანუ სუბსტრატული კულტურები თუ პოპულაციები
დრევანდელი კლევებით, უკეთ ეს არსებული კლევებით, ითვლება, რომ არიან უძველესი კავკასიელები, კავკასიელი მონადირე შემგროვებლები და უძველესი ციმბირელი მონადირე შემგროვებლები. სადაც აი აქედან წარმოშობით. ჯერ, ანუ გამყინვარების ბოლო, გამყინვარების პერიოდი დასრულდა, კავკასიელი მონადირე შემგროვებლები გავრცელდნენ ჩრდილოეთით და დასახლდნენ აი ამ სტეპებში, ანუ პონტოკასპიურ სტეპებში. შემდეგ მათ შეუერთდნენ და შეერივნენ სწორედ აი ეს ციმბირელი მონადირე შემგროვებლები, მოგვიანებით. ეს ხდება იამნეას კულტურის ჩამოყალიბებამდე ჯერ. ანუ ეს ჯერ კიდევ მონადირე შემგროვებლების დროს, გამყინვარების იწურულს და ძირითადად დაახლოებით 8000 წლის წინ. აი გავაცხადე. თუმცა კავკასიელების გენეტიკური კვალი ნაპოვნია უფრო ძველადაც, 3000-13000 წლის წინ სადღაც აი. მოკლედ ეს ციმბირელები შეერივნენ ამ კავკასიელებს და მიიღება ეს ახალი კულტურა, რომელიც ცნობილია ესე იამნა, ანუ ორმოს კულტურა, ორმოები ქონდათ მათ. იამნეას კულტურა ამ კულტურების გენეტიკური შერევით მოყვება ენობრივი შერევაც და ითვლება დღეს გენეტიკურ შერევას არავის ეჭვი არ შეაქვს, რომ იამნა იყო 50-50-ზე კავკასიური და ციმბირული, მაგრამ ენობრივ ინდოევროპული ენის საწყის დემდე გამათობენ და აი ამ გენეტიკური კვლევის შემდეგ უკვე ფიქრობენ, რომ ინდოევროპული ენის ეს წინარე ენის საწინდარი უნდა ყოფილიყო არქაული აღმოსავლეთ კავკასიური და არქაული ურალური. ურალური ერა ის რაღაც ციმბირის აი ამ ადგილიდან, ანუ სამხრეთ ციმბირიდან. და მათ შერევით შემდეგ თანდათან ჩამოყალიბდა და შეიქმნა ინდოევროპული წინარე ინდოევროპული ენა. შემდეგ ეს იამნეას კულტურა, ეს არის უკვე 1500-ის ალბათ 6000 წლის წინ უკვე კულტურა, ეს არის მომთაბარე კულტურა, რომელიც საკმაოდ სწრაფად ცელდება და გენეტიკურად მთლიანად შეცვლის აი გეომეტრიულად ცვლის ევროპას და ასევე აი ეს სამხრეთ აზიას და ახლო აღმოსავლეთის აი ამ ნაწილს, მაგრამ განსაკუთრებით ევროპას. ევროპა იამნეას კულტურას გავრცელებამდე დასახლებული იყო სულ სხვა გარეგნობის და სულ სხვა გენების მქონე ხალხით. სულ სხვა, ამაზე თუ შემდეგ კითხები გექნებათ, ვისაუბროთ. და ეს იყო გარკვეულწილად თავსატკივარი, როგორ ეს პატარა ეს მაწანწალა კულტურა, სტეპის კულტურა, როგორ გავრცელდა ასე წარმატებით და როგორ ჩაანაცვლა არამარტო გენეტიკურად, ენობრივადაც უძველესი ეს ევროპული პოპულაციები აი აქ. და რა თქმა უნდა აი აქ ირანიც და ინდოევროპულად მეტყველებს, ავღანეთი, პაკისტანი, დიდი ნაწილი ინდოეთისა. და აი დრევანდელი კვლევებით მიაწერენ ცხენის მოშინაურებას, ანუ მეცხენეობის ათვისებას. ითვლება, რომ ცხენი პირად მოიშინაურეს სადღაც აი აქ ბოტაელებმა ჩრდილო ყაზახეთში, მაგრამ შემდეგ მიატოვეს ეს საქმიანობა, ანუ ვერ გამოიგონეს ეს მიღწევა და ეს ცხენები გაუშვეს თუ გაექცნენ ეს ცხენები და დღეს მივიღეთ ჟევასკის გარეული ცხენის სახით. ანუ ბოლო კვლევა გენეტიკური აჩვენებს საკმაოდ სანდოდ, რომ დევანდელი ჟევასკის გარეული ცხენები სინამდვილეში არიან გაგარეულებული შინაური ცხენები აი ბოტაის კულტურისგან. შემდეგ აი ამ ბოტაელებისგან განსხვავებით, იამნაა მოიშინაურა აქ, შეიძლება ამათგან ისწავლეს, მაგრამ იამნაა უკვე აი ეს ამეცხენეობა და უკვე ცხენის შეძლო მან აი ეს ეფექტურად გავრცელება. მანამ ცელდებოდა ის, სანამ სხვა ხალხებმა და სხვა პოპულაციებმა წარაითვის ეს მეცხენეობა და არ შეაჩერეს იამნეას ასე წარმატებული გავრცელება. მოკლედ, კავკასიამ, როგორც ვითხრათ, ითამაშა მასში როლი იმით, რომ იამნეას კულტურა შექმნაში არის ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე, უძველეს კავკასიელი მონადირე შემგროვებლები. დრევანდელი კულტურული საკმო ჭრელია კულტურა, საერთოდ კულტურების მაროფერონია ეს კავკასია დღეს კულტურებით და ამის კარგი მაჩვენებელია თვითონ ენები. ყველაზე კარგი ინდიკატორი ამ კულტურათა განსხვავებებს არის ენები. აქ ნაჩვენებია ოჯახებათან აქვს ნაჩვენები ენები, ქართველური ენები, აი ერთად გავრცელებულია სამხრეთ კავკასიაში, ანუ დიდი კავკასიონის სამხრეთით და მცირე კავკასიონის ჩრდილოეთი, ძირითადად აქ არის კონცენტრირებული. ქართულ ენებში შედის საკუთრივ ქართულ ენა, სვანური, მეგრული და ლაზური. ეს არის ქართულ ენათა ოჯახი, ასევე გვაქვს ჩრდილო აღმოსავლეთ კავკასიური ენათა ოჯახი, აი აქ, რომელშიც შედიან ეს ჩეჩნური, ინგუშური და ეს დაღესტნური ენები.
დასავლეთი ჩილო კავკასიაში აკეთებ ჩილო დასავლეთ კავკასიური ენები, რომლებშიც შედიანეს ადიღური ენები, ჩერქეზული, აფხაზური, აფშირული და შემდეგ. აი აქ ცენტრში, ცენტრალურ კავკასიონზე გვაქვს რუსული ენა, რომელიც არის ინდოევროპული ენის ნაწილი, ანუ ინდოევროპული ენათა ოჯახს ეკუთვნის რუსული ენა. აქ სამხრეთით გვაქვს სომხური, რომელიც ასევე ინდოევროპული ენა, ინდოევროპული ენათა ოჯახს ეკუთვნის და გვაქვს ეს თურქული ენები, რომლებიც ეკუთვნის უკვე სხვა ოჯახს, ну თურქული ენოვან თურქული ენებს, რომლებიც წარმოშობით არიან ეს ენები შუა აზიიდან. გვიან, შედარებით გვიან გაჩენილი ენები, გვიან შემოსული, მოდი ასე ვთქვათ, თურქული ენები. თურქული ენები გვაქვს თურქეთში, აზერბაიჯანში და აი აქ დასავლეთ კავკასიაში, ყირჩაღური ენების სახი ყავს ეს ბალყარები და ყარაჩაები, რომლებიც მეტყველებენ ამ თურქული ენებს, შუა კავკასიაში ხავ. აი, ასეთი ჭრელი სურათი გვაქვს და ჩვენი წინაპრებები აჩვენებს, რომ ენა სულაც არ არის ასოცირებული კავკასიაში, დრევანდელ კავკასიაში ენა სულაც არ არის ასოცირებული გენეტიკურ სტრუქტურებთან. ანუ შეიძლება იყოს მსგავსი ან იდენტური გენეტიკური სტრუქტურის ხალხი, მაგრამ მეტყველებენ აბსოლუტურად სხვადასხვა ენაზე და შეიძლება იყოს პირიქით გენეტიკურად აბსოლუტურად განსხვავებული სტრუქტურები აი ამ კავკასიაში, მაგრამ მეტყველებენ ერთ ენაზე. აი სწორედ აქედან გაგვიჩნდა ჰიპოთეზა, რომ ჯერ შევადარეთ ჩვენ ამ აი წინაკვლევებით ჩვენ განსაზღვრეთ, როგორი იყო Y ქრომოსომის, ანუ მამური გენეტიკური სტრუქტურის, ანუ მარტო ის გენომის ის მატარებელი, გენეტიკური ინფორმაციის ის მატარებელი, ხოლო მამიდან ვაჟს გადაეცემა ამ Y ქრომოსომა. შევაანალიზეთ ამ Y ქრომოსომის მრავალფეროვნება კავკასიაში და მისი განაწილება. და ნუ ამ როკავზეც კარგად ჩანს, რომ არათანაბარი, ანუ არა გვაქვს რაღაც ესე აღრეული, თუ რამდენიმე აქეთ მაგალითად ცენტრ განაჩვენებია რამდენიმე ტიპის Y ქრომოსომა, ჰაპლო ჯგუფებს უწოდებთ მას ჩვენ და აი ხედავთ ეს ჰაპლო ჯგუფები როგორ არათანაბრადაა განაწილებული. დავუშვათ ეს რუხი ფერის ჰაპლო ჯგუფი უფრო აქეთ დასავლეთ კავკასიაში ხდება, აი ეს მწვანე ფერის უფრო აქეთ. უკვე არ არის აღრეული ბოლომდე, ანუ ბოლომდე ასიმილირებული Y ქრომოსომის მიხედვით კავკასიელები დრევანდელი არ არის. ასევე მიკრო ჩავატარეთ შემდეგლევი ჩვენ შემდეგლევაში ბირთული DNA-ის ანალიზი, ბირთული, ანუ ავტოსომური გენების ანალიზი შეზღუდული რაოდენობის მარკერების გამოყენებით და ახაც მივიღეთ ესეთი არათანაბარი განაწილება გენეტიკური სტრუქტურებისა კავკასიელთა სხვადასხვა პოპულაციებს შორის. ხო, და შემდეგ ჩვენ გავზომეთ, დავაწვილეთ ეს გენეტიკური განსხვავებები და გეოგრაფიული განსხვავებები აი ამ კავკასიელებს შორის და მივიღეთ ის, რომ გეოგრაფიული განსხვავება დღევანდელ კავკასიელებს შორის ნამდვილად განსაზღვრავს გენეტიკურ განსხვავებებსაც. კერძოდ რა მივიღეთ ამ წინაკლებაში, რომ ორი პოპულაცია კავკასიაში, ორ პოპულაციას პოპულაციათა შორის რაც უფრო რთულია რელიეფი, უსორმასტორო, ანუ რაც უფრო უსორმასტორო რელიეფი და რაც უფრო ტყითა დაფარული და რაც უფრო თოვლიანია წლის განმავლობაში, მათ შორის გენეტიკური განსხვავებები უფრო მაღალია. ამის პოპულაციები, რომლებშიც პირიქით, ანუ ვაკეა მათ შორის ნაკლები ტყეა და ნაკლები თოვლიანობა, უფრო აღრეულები არიან ერთმანეთში. ეს ლოგიკურიცაა, აჭაპური გენეტიკიდან გამომდინარე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენმა მოდელმა ნაცვლად ვერ ახსნა დიდი პროცენტი ვარიაციის ამ გენეტიკური განსხვავებებისა, ვერ ახსნა გეოგრაფიული დაშორებით, ანუ გეოგრაფიული წინააღმდეგობის გათვალისწინებით დაშორებით. იყო რაღაც ვარიაცია საკმაოდ დიდი, რაც არ იხსნებოდა მარტო გეოგრაფიით. ამიტომ შეგაგვიჩნდა ესეთი ჰიპოთეზა, რომ ეს კარგი, დღევანდელი გეოგრაფია ნამდვილად განსაზღვრავს გენეტიკურ განსხვავებებს, მაგრამ არასრულად და აი ეს რაც კიდევ უნდა თამაშობდეს დიდ როლს დღევანდელ პოპულაციებს შორის ხაობაში, ხომ არ არის ის უძველესი რეფუგიალური პოპულაციები, რომლებიც გამყინვარების დროს არსებობდა დედამიწაზე. და შემდეგ გამყინვარების შემდეგ ამ პოპულაციებმა იწყეს გაფართოება, რამაც მოხდა უკვე დღევანდელი პოპულაციები, რომელთა შორის შემდეგ შერევებმა, გენთა მიმოცვლამ მოხდა დღევანდელი სურათი. აი ეს დავისახეთ მიზნად ამ მომოწონის ამოხსნა. ისთვისაც რა თქმა უნდა უკვე დაგჭირდებოდა
მიჭირდებოდა ამ უძველეს პოპულაციათა გენეტიკური სტრუქტურების შესწავლით. Სანამ შემდეგ სლაიდზე გადავა, რა ხარ ეს ნაჩვენები რა ამ კვლევაში. აი ამ რამდენიმე სანიმუშო პოპულაცია გვაქვს აღებული. ამ პოპულაციებს შორის თუ ავიღებთ წინააღმდეგობა, აი რას თქვი, თოვლიანობას, ტყიანობას და სტორმასტორობას რელიეფის, გენთა მიმოცვლის ინტენსივობა როგორი უნდა იყოს. ეს მოდელი აჩვენებს, აი რაც უფრო კაშკაშა, იქ უფრო ადვილად გაივლიან გენები, ანუ იქ უფრო მეტად მოძრაობენ ადამიანები. რაც აჩვენებს ეს სურათი. ეს წარავთვი ეს არის რომ გენეტიკური დაშორებები გენეტიკური მანძილები განისაზღვრება გეოგრაფიული დაშორებებით, თუმცა არც ისე მაღალი სიზუსტით. აი ეს რას აკლებს სიზუსტეს, აი ეს რაც არის როგორც ვთქვით, აქ ჩვენ ჰიპოთეზა რომ უნდა იყოს ძველი მოსახლეობის უძველესი მოსახლეობის განაწილება დედამიწაზე. ეხლა რა შემოგვიმოგვარდა ჩვენი ამ კვლევის დიზაინი, როგორ უნდა და ამოგვესწრა ეს ამოცანა რაც რამ თქვი. პირველ რიგში ჩვენ გავზომეთ გენეტიკური მსგავსება მონადირე შემგროვებლებსა, ანუ ქვის ხანის პოპულაციებსა და დღევანდელ კავკასიურ პოპულაციებს შორის. ამისათვის ჩვენ მოიპოვეთ გენეტიკური მასალა, უკვე გამოქვეყნებული გენეტიკური მასალა უძველესი პოპულაციებისა და რაც შეეხება თანამედროვე პოპულაციებს და კავკასიელ და ეს ჩვენ შევაგროვეთ. დავდიოდით სოფელ-სოფელ. ძირითადად ვაგროვებით მამაკაცებისგან კერდის ფესვებს. კერდის ფესვებს მოყვება ეს ძირი, ანუ ფოლიკული ფესვი, სადაც რომელიც არის ამ გენეტიკური DNA-ის, ანუ გენეტიკური ინფორმაციის მატარებელი. და აი ამ შემდეგ გამოყოფთით ლაბორატორიაში ლაბორატორიო DNA-ს და ამ DNA-მიდან გამოყოფთით ამ გენეტიკურ მარკერებს, ეგრეთ წოდებულ SNP-ებს. SNP-ი ეს არის და მთელი გენომის სიგრძეზე ვახდენთ ამ SNP-ების გამოყოფა. მთელი გენომი ადამიანის გენომი შედგება ქრომოსომებისგან 23 წყვილისგან, ანუ 22 ავტოსომური, რომელიც არიღებენ სექსის განსაზღვრაში მონაწილეობას, სქესის განსაზღვრაში მონაწილეობას და 23 წყვილია ეს X და Y, რომლებიც განსაზღვრავენ ჩვენ შემთხვევაში ადამიანების შემთხვევაში სქესს. აი ჩვენ რადგან მარტო კაცები გვყავდა, ჩვენ აღებული ამ ანალიზში მარტო კაცები ავიღეთ. ანუ გამოვიყენეთ ეს სქესის განსაზღვრელი ქრომოსომებიც. და ხო, და გენომის რაც შეეხება თვითონ ამ გენომს, თუ ამ 23 წვილს ავიღებთ ამ გენომის, ხო, და ერთმანეთს ერთრიგად დავანაწილებთ, მთელი სიგრძე ამ გენომისა გამოდის სულ 3 მილიარდი ბაზური წვილი, ანუ აი ეს 1 2 რო დავითვალოთ თავიდან ბოლომდე, აი მარცხნივ დავუშვათ მარჯვნივ, სულ 3 მილიარდი აი ნუკლეოტიდს მივიღებთ, ანუ ნუკლეოტიდურ წვილს, რადგან გენომი არის ორი დაჯგუფებისგან შედგება. DNA. ერთი მხრივ, ერთი ბოლოდან მეორე ბოლომდე ითვლება ეს პოზიციები. როგორც უწოდებთ ამას გენომიკაში პოზიციებს, ანუ კოორდინატებს. ნუ 1 2 3 4 5 6. სულ ასე მივიღებთ 3 მილიარდ დაახლოებით. თორემ 3 მილიარდზე მეტია 3 მილიარდ პოზიციას, ანუ ნუკლეოტიდს. რა შეიძლება SNP-ი არის ეს ადგილი, რომელიც ქართულად უფრო სწორად ესე ითარგმნება, ერთ ნუკლეოტიდიანი ცვალებადობის ადგილი. ანუ თუ ავიღებთ ადამიანთა სინს, ბევრ ადამიანს, საკლებად ადამიანებს, ნახავთ რომ ბევრი პოზიცია, ბევრი პოზიციაზე ნუკლეოტიდები გამეორდება, ანუ არ შეიცვლება, თითქმის უცვლელია. არის პოზიციები, ადგილები, სადაც ნუკლეოტიდები იცვლება. აი აქ 3 ადამიანი აღებული, ამ 3 ადამიანს შევედავთ რომ აი ამ პოზიციაზე აგვაქვს ადენინი, გუანინი, თიმინი. აი სწორედ ეს არის SNP-ი, აი ეს ადგილი. ანუ სადაც ხდება ცვალებადობა, ანუ ის ადგილი, ისი მიხედვით და ჩვენ შეგვიძლია 3 ადამიანი ერთმანეთთან გამოსვლა. და აი ასეთი ავიღეთ ჩვენ სულ სადღაც 7000 SNP-ი მთელი გენომის სიგრძეზე. 700000 SNP-ი. ნუ ამ 700000 ყოველ 1000 ნუკლეოტიდზე 1000 პოზიციაზე მეორდება თითო SNP-ი. ანუ არც ისე ხშირია SNP-ები მთელ გენომს ავიღეთ. აი ახლა. შემდეგ
აი ეს ამ ეს ნიპები აი ახლა ჩვენებია ზოთ ქრომოსომა 1 2 3 წარმოიდგინოთ აი ეს ქრომოსომა 1-ის გარდა კიდე 22 სანი იქნება აი ასე და თითოეული პოზიციისთვის აი პოზიციის ნომერი ან კოორდინატი ანუ ეს არის გვაქვს ნიპის სახელი ნიპის კოორდინატი და შესაბამისი ალელები ანუ ადენინი გუანინი აი ადამიანი ერთი ინდივიდის შემთხვევაში გვაქვს ადენინი გუანინი ორი ინდივიდის შემთხვევაში აი ამ პოზიციაზე გვაქვს გუანინი გუანინი და ასე შემდეგ აი ამ სნიპების სიკეთე იმაშია რომ აი ეს ადენინი გუანინი და ალელების მრავალფეროვნება ჩვენ შეგვიძლია გადავთარგმნოთ ვაქციოდ რიცხვებად ვაქციოდ რა რიცხვება რიცხვები რიცხვები უკვე არის ანალიზირებადი რომ ჩვენ შეგვიძლია ჩავატაროთ ანალიზი ნებისმიერი ანალიზი რიცხვები ამ შემთხვევაში დარიცხვების შემთხვევაში თითოეული პოზიციაზე ყველა ინდივიდის ალელები ნახულობენ და აქედან ყველაზე ნაკლებად ხშირი ალელს გამოყოფენ და მას უწოდებენ ესე იგი მინორულ ალელს და შემდეგ საზრდოვენ თითოეულ ფენოტიპს აი ეს მინორული ალელი აი დავუშვათ აი ამ პოზიციაზე არსებული სინჩი მინორული ალელი იყო ადენინი თუ ადენინი გვხვდება ამ ინდივიდის შემთხვევაში მაშინ იწერება რიცხვი 1 თუ არ გვხვდება აი მაგ და გუანინი გუანინია იწერება რიცხვი 2 თუ გვხვდება ადენინი ადენინი მაშინ დაიწერებოდა რიცხვი 2 და ასე შემდეგ ყველა პოზიციისთვის გვაქვს ჩვენ მინორული ალელი და შესაბამისად ამ მინორული ალელის სიხშირეები ანაჩვენები აი აქვს თითოეული ინდივიდისთვის ანუ მოვახდინეთ აი ამ ჩვენ ასოების გარიცხვება რიცხვების უკვე რიცხვის არ უკვე მონაცემთა ჩარჩო რომელიც შეგვიძლია შევკუმშოთ თავარ კომპონენტებად ვიცი თავარ კომპონენტთა ანალიზი არ მარტივად გაიგებს რას ნიშნავს ეს ხო გვაქვს პოზიცია 700000 როგორც ავთქვი ანუ 700000 ცვლადი ეს იმას ის 700000 ცვლადი უბანი გვაქვს და გვაქვს რამდენიმე ინდივიდი ადამიანის ჩვენ შეგვიძლია 700000 ცვლადი პოზიცია დავიყვანოთ სამ ცვლადამდე ანუ თავარ კომპონენტებზე რომლებიც იქნებიან იგი დაახლოებით იგი დიდი ინფორმაციის მატარებელი ამ 700000 ცვლადის ცვლაში არსებული ერთობლივი ვარიაციის ну ამ მეთოდთან დაკავშირებით დაინტერესებს და კითხები გაგიჩნდებათ მოხსენების შემდეგ ვისაუბროთ რამდენი გენებით. ora შეიძლება ძველ მეხსენეს უძველესი მონადირე შემგროვებელთა გენომები საიდან ხო? საიდან და 2000 წელს პირველად 2000 წელს შეძლო კაცობრიობამ აი ამ უძველესი არქეოლოგების მიერ ნაპოლი უძველესი ძვლებიდან დნმ-ის გამოყოფა და ამ დნმ-იდან ამ დნმ-ის გენომის განსაზღვრა. მანამდე ანუ 2000 წლის წინ და უფრო უწინ, ხო, ეს ტექნოლოგია არ იყო. დნმ-ს ვერ გამოყოფდით უძველესი ძვლებიდან, ვერ გამოიყოფოდა უძველესი ძვლებიდან და თუ გამოიყოფოდა, იმდენად იყო დეგრადირებული, რომ ამ დნმ-იდან ვერანაირ გენეტიკურ მარკერს ვერ იღებდნენ. მაგრამ აი 2010 წელს დაიხვეწა ეს ტექნოლოგია და შესაძლებელი გახდა რომ თუნდაც ამ დეგრადირებული ძალიან მცირე რაოდენობის დნმ-ის რეკონსტრუქცია უძველესი ძვლიდან ამოღებული დნმ-ის და შემდეგ ამ რეკონსტრუირებული დნმ-იდან აღდგენა და ამ დნმ-იდან უკვე გენეტიკური მარკერების გამოყოფა მთელი გენომის დონეზე. ამ მთელი გენომის გაშიფრვა, ჩვენი ჯაჭვის ანუ სიკვენსების დამზადება უძველესი ძვლებიდან. აი ეს 2000 წლის წელს ამ ტექნოლოგიას თანდათ უფრო და უფრო იხვეწება და დღეს იმდენადა დახვეწილი რომ არსებობს უკვე ლაბორატორიები, კომპანიები, სადაც შეგვიძლია გააგზავნოთ ამ თვითონ ამზადებენ თავიანთლებებს და შეიძლება გამზადდეს გენები, გააგზავნოთ მათ და ან ძვალი და ისინი გამოყოფენ აქედან გენომს განსაზღვრავენ სნიპებს და დაუბრუნებენ კვლევარებს. მაგრამ ეს ყველაფერი უკვე გამოქვეყნებული იყო აი აქ ნაჩვენებია ის უძველესი პოპულაციები, ანუ ქვისხანის უძველესი პოპულაციები, რომლებიც ჩვენ გამოვიყენეთ ჩვენ ანალიზში. როგორც ხედავთ, არც ისე ბევრია, მაშინდელი მსოფლიო, ანუ მაშინ რო გამკვინვარება, ეს არის გამკვინვარების დრო, უკანასკნელი გამკვინვარების დროს პოპულაციები და უკანასკნელი გამკვინვარების მიწურულის შემდეგ არსებული პოპულაციები, მონადირე შემგროვებელი, სანამ მიწათმოქმედება დაიწყებოდა დედამიწაზე. მანამდელი პოპულაციები ესენი. აი აქ ნაპოვნია ძვლები თავის დროზე არქეოლოგების მიერ, შემდეგ ეს ძვლები სხვადასხვა მკვლევარის მიერ გაშიფრული, გამოქვეყნებული, გენეტიკურად გაშიფრული, გამოქვეყნებული დღემდე
და ვიათ დომაშია სხვადასხვა ბაზაზე და ამ ბაზებიდან შესაძლებელი ამ SNP პროფილების ამ გენოტიპების ჩამოტვირთვა და ანალიზის ჩატარება. Ახლა როგორც ხედავთ, კავკასიიდან გვაქვს ორი სინჯი, ანუ ორი პოპულაცია, ერთი პოპულაციას კავკასიაში, როგორც სხვადასხვა დროს იყო. ერთი იყო საწურველიასა და კოტიას მღვიმეებში ანანახი ეძლებ. ერთია, ერთი თარიღდება დაახლოებით 13000 წლის წინ, მეორე თარიღდება დაახლოებით 9000 წლის წინ. ეს ორივე პოპულაცია იყო იყო მონადირე შემგროვებლები. ჩვენ ახლა რა ვქენით? ჩამოვტვირთეთ თუ რა ის მხოლოდ ის ინდივიდები, ეს უძველესი ინდივიდები, ანუ ის უძველესი გენოტიპები, რომლებიც თარიღდებოდნენ ან გამყინვარებით, უკანასკნელ გამყინვარებით, გამყინვარების პერიოდით. ან თუ უფრო აქეთ იყვნენ, ისინი ხდებოდნენ ჩვენი მოდელის მიერ განსაზღვრულ რეფუგიულ ადგილებში. აი აქ ისფერი, თალიის ისფერი ნაჩვენებია, ჩვენს მიერ, აი კვლევა რო ვახსენე, ჩვენს მიერ განსაზღვრული რეფუგიული ადგილები, ანუ ის ადგილები, სადაც ადამიანები ცხოვრობდა, ადამიანთა წყარო პოპულაციები ცხოვრობდნენ გამყინვარების პერიოდებში. დაი ჩვენ მხოლოდ ის ინდივიდები ავიღეთ ამ ბაზებიდან, ინდივიდთა გენოტიპები, რომლებიც იყვნენ ან გამყინვარების პერიოდით დათარიღებული, ან ხდებოდნენ გეოგრაფიულად სწორედ აი ამ ჩვენს მიერ გამოვლენილ რეფუგიულ ადგილებში. შემდეგ როგორც ვთქვი, ავიღეთ თანამედროვე კავკასიელები. აი ეს არის ნაჩვენები აი ამ რუკაზე თანამედროვე ის პოპულაციები, თანამედროვე კავკასიელთა, რომლებიც ჩვენ რომლებიდანაც ჩვენ ავიღეთ ნიმუშები, ანუ სინჯები. აქ არის ლაზები, სომხები, აჭარლები, მესხები, იმერლები, მეგრელები, სვანები, ბალყარები, ყარაჩაები, ქართლელები, ხევსურები, თუშები, კახეთები. ეს რაც ჩვენ შევძელით, მოგვეპოვებინა ნიმუშები. კარგი იქნებოდა სხვა ადგილებიდანაც მოგვეპოვებინა ნიმუშები, მაგრამ რასაც გავწვით, ეს იყო და ეს ჩვენი ნიმუში სულაც საკმარისი აღმოჩენილი. აი ისო რომ წარმატებით გავგვეტესტა ჩვენი ჰიპოთეზა. ანუ ჩვენი ჰიპოთეზა რა, ისე უგუნდები რა გავაკეთეთ ჩვენ? გავზომეთ გენეტიკური მსგავსება როგორც თანამედროვე კავკასიელებში, ასევე თანამედროვე კავკასიელებსა და ქვის ხანის პოპულაციებს შორის. ანუ ამაცა და ამათ შორის გავზომეთ გენეტიკური მსგავსება. შემდეგ გავტესტეთ, იყო თუ არა ეს გენეტიკური მსგავსებები კავშირში ან განსაზღვრული ლანდშაფტური გამტარობით. და მესამე, დავადგინეთ ყველაზე მაღალ ალბათური ნიმოსვლის გზები, აი უძველეს პოპულაციებსა, უძველეს პოპულაციებსა და კავკასიას შორის. აი ამის მარშრუტები დიდაც უნდა მოგზაურათ, მოგზრავათ უძველეს პოპულაციებს იმისათვის, რომ შექმნილიყო დღევანდელი გენეტიკური სტრუქტურა კავკასიაში, ანუ ის სტრუქტურა, რაც გვაქვს დღეს. მოგეთ მე თავარ კომპონენტ ანალიზი გავხსენე და იმ თავარ კომპონენტ ანალიზის შედეგი აქვს ნაჩვენები ამ სლაიდზე, რომელიც გვეუბნება შემდეგს. აი ეს ჩვენი თანამედროვე პოპულაციები კავკასიელთა არის საკმაოდ განსხვავებული გენეტიკურად, ჯრები აჯობდებიან ერთად. აქ ვიღებთ ესე იგი რაღაც ხო 2-3 უკიდურესობას ვიღებთ, ანუ ეს ლაზები ყველაზე განსხვავებულები, ანუ ჩვენს ამ სინჩი არიან ლაზები, ერთმანეთისგან ლაზები, ჩრდილო კავკასიელები და ჩრდილო აღმოსავლეთ კავკასიელები. ჩრდილო კავკასიელებში იგულისხმებიან ეს ყარაჩაები, ჩეჩნები და ბალყარები, ანუ რა სინჯი თქონდა, და ჩრდილო აღმოსავლეთ კავკასიელებში იგულისხმებიან თვიშხევსურები. აი ამ ჩვენ კვლევამდე იყო ისეთ შეხედულება, რომ თუშები და ხევსურები რა ძალიან ახლოს უნდა ყოფილიყვნენ გენეტიკურად ვაინახებთან, ანუ ჩეჩნებთან. აი ამ ჩვენ კვლევან დაადასტურეს პირიქით. მან დაჩვენა, რომ ეს თუშხევსურები და აი ჩეჩნები ვაინახებს საკმაოდ განსხვავებულები არიან ერთმანეთისგან გენეტიკურად. მაგრამ ეს არ გამორიცხავს თუშხევსურების ახლობლობას დაღესტნელებთან. სამწუხაროდ დაღესტნელების სინჯი ჩვენ არ ჰქონდა. ანუ ეს ჰიპოთეზა ახლა ჩვენი, რომ არის თუ არა კავშირში თუშხევსურები დაღესტნელებთან. თვითონ დანარჩენ ქართველები, ანუ
სამხრეთ კავკასიელებთან, მისგანაც კვეთრად განსხვავდებიან თუშებსურები. Danacini populație de mohta, am să am cu trei de șuași. Este danacini populație de bine. Danacini populație de maciori sunt pe. Și am de gai am doar componenta siuțe, siuțe de avarucet cu două lesi populație de bine. Nu is Chrishanis populația ta, populație, Chrishanis individe. Spuneva, individualul rad a alagip sa iam certile. Individe via, tito certile și sa bamba tito idei. Mugă dava rugă, te sunt zile si individe viz, am monadir și mgobe via iata, miuret, ce de girom, hop. Iti tahle, vidi givi gradienti miuret, rad ca n-am adru populație pșoris. Anu go acces se ghes stilul armosavet Anatolie Lebi, anu Lazebi, da, iam lazeb, tam zale nahu dajda, am dat alu ca bise de gata, este zile si Anatolie Lebi. Raci este ba acilor ca ocasieleps, da, am zis cilor amusor ca ocasieleps. A iam at carga daujda, zile si daujden europele lebi, da, ahlo daujden, carga fie ahlo daujden, zile si europele lebi, da, zile si cimbire lebi. Raci este ba zile si ca ocasieleps, visini, mati variația, nu geneticul variația. Ჩაჯდა სვანურ, თანამედროვე სვანურ და მეგრულ ვარიაციაში. აი ეს სურათ მივიღეთ აქ. Ну, უძველესი, უძველესი ამ რაც გეუბნება ეს სურათი, ეს უძველესი მონადირე შემგროვებლების მდებარეობა გეოგრაფიული გარკვეულ წილად ემთხვევა თანამედროვე კავკასიელების გეოგრაფიულ მდებარეობას. თუმცა თანამედროვე კავკასიელები უფრო ახლო არიან გეოგრაფიულად ერთმანეთთან. Ვიდრე ეს უძველესი ლესი ხალხები, მაგრამ შედარებითი თუ შედარებით თუ უძლებ ისე არიან დაშორებული, ან გრადიენტები არის მსგავს. ეს არის რაც შეიძლება ეთქვა ამ ჩვენს power component analysis. Კიდევ რა power component analysis რა ანალიზის შედეგებს თანამედროვე ეს ადამიანზე მომუშავე ადამიანის პოპულაციის გენეტიკაზე მომუშავე ექსპერტები, ანუ კვლევარები იყენებენ შემდეგნაირად, ანუ თუ უძველესი ხალხების გენეტიკური ვარიაცია აი ამ power component analysis მიხედვით ჯდება რომელიმე თანამედროვე ხალხის გენეტიკურ ვარიაციაში ამბობენ რომ ესე იგი უძველესი ხალხი გარეგნულად უნდა ყოფილიყო აი ის ზუსტად ისეთი და ზუსტად ისეთი როგორც არის თანამედროვე ხალხი ანუ რომლის გენეტიკურ ვარიაციაშიც იგი ჯდება power component analysis მიხედვით და აი ამ შემთხვევაში უძველესი კავკასიელი მონადირე შემგროვებლები რომლებიც ცხოვრობდნენ 9000 და 13000 წელს წინ დასავლეთ საქართველოში. ხო, გარეგნულად უნდა ყოფილიყვნენ დღევანდელი, უნდა ყოფილიყვნენ მსგავსნი, დღევანდელი სვანებისა და მეგრელების, ანუ დასავლეთ საქართველოში ცხოვრები ქართველებს. Ეს სხვა მეთოდია, ესეთი ადმისტრაციული ანალიზის ეკია, რომელიც წარმოს პოპულაციათა შორის შერევას და ეს მეთოდიც ამაზე არ ჩაუღმარდებიან მეთოდს, შორს აღებას ამაზე საუბარი, უბრალოდ ამ მეთოდმაც დაადასტურა აი ის გრადიენტები, გენეტიკური გრადიენტები, რაც გვაქვს აი აქ. ოღონდ თანამედროვე პოპულაციებს შორის. აი აქ თანამედროვე პოპულაციებს შორის გვაჩვენა იგივე გრადიენტები. Უფრო შემდეგი მეთოდი ბევრად უფრო ზუსტია და უფრო ზუსტად გვირკვევს თუ ა გენეტიკური დაშორება თუ მსგავსება თანამედროვე და უძველეს პოპულაციებს შორის. აი აქ გესმით ხო ჩემი ხალხო? დიახისმის. სანდარი. მოკლედ X და ღერძზე ნაჩვენებია ეს ჩვენი თანამედროვე პოპულაციები და Y და ღერძზე ნაჩვენებია უძველესი პოპულაციები დახლეჩილი დროში. ანუ სულ ამ უძველესი პოპულაციებიდან როგორც ვითხარ 122 ინდივიდი ჩამოვთვირთეთ იმ არსებული ბაზებიდან, ანუ 122 ინდივიდის გენოტიპი და შემდეგ ეს 122 ინდივიდი დავყავით დროში 2000 წლიან ინტერვალებად. და შემდეგ ეს დროში დაყოფილი თითოეულ ინტერვალის შემდეგ დავყავით გეოგრაფიულ პოპულაციებად. ანუ დაუშვათ თუ ცენტრალური ევროპიდან მქონდა აკვია დროში რამდენი ისა რა ქვია რამდენიმე პოპულაცია ცენტრალური ევროპიდან თუ რამდენიმე პოპულაცია სხვადასხვა დროს და რომელიც თარიღდება სხვა თითოეული თარიღდება სხვადასხვა დროით
ჩვენ ეს პოპულაციები დავყავით იმ ინტერვალ 2000-იან 2000-იან ინტერვალებად დროში. ესე გადავანაწილეთ. Რადგან ეს დროის გავლენას გავითვალისწინებთ ჩვენ მოდელში. და აქ აი ეს არის ეგრეთ წოდებული F3 სტატისტიკა, რომელიც უფრო ზუსტად ზომავს გენეტიკურ მსგავსებებს თანამედროვე და უძველეს პოპულაციებს შორის, ვიდრე მთავარ კომპონენტთა ანალიზი. მთავარ კომპონენტთა ანალიზი უფრო საერთო სურათს გვაჩვენებს კარგად, დიდ სურათს, მაგრამ აი უფრო სიღრმისეულად დაწყვილებულ მსგავსებებს და დაშორებებს გენეტიკურ გვაჩვენებს სწორედ ეს F3 სტატისტიკა. და აი აქ ამ F3 სტატისტიკის მიხედვით ვიცით, დავიგეთ ამ ჩვენი კვლევებიდან ის, რომ ყველაზე მსგავსნი ამ უძველესი კავკასიელების, ანუ ქვისხანის კავკასიელების არიან იმერლები, ნეგრელები და სვანები. ყველაზე მსგავსნი. და რაც უფრო შორდებით აი ამ სივრცეს, ანუ ისტორიულ კოლხეთს, რაც უფრო შორდებით, ეს კავკასიური, უძველეს კავკასიურთა, კავკასიელთა გენეტიკური იერი თანდათან კლებულობს. დაუშვა თუ ჩილოკავკასიაში მატულობს უკვე უძველეს ევროპელთა და უძველეს ციმბირელთა გავლენა და სამხრეთ კავკასიაში თუ წამოვალთ ცირე კავკასიონის სამხრეთით აქ უკვე მატულობს ანატოლიელთა უძველეს ანატოლიელთა და ეს უძველეს ალბორზელთა გავლენა ალბორზი არის სამხრეთ კასპიის ბილეთში ეს რაც შეეხება გენეტიკურ ანალიზს, ან გენეტიკურ მსგავსებებს თუ განსხვავებებს ამ ჩვენს მიერ აღებულ სანამუშო პოპულაციებს შორის, როგორც თანამედროვე ისე უძველეს. შემდეგ როგორ თქვით, შემდეგი ჩვენი ამოცანა იყო გავეგო თუ აი ეს განსხვავება გენეტიკურ განსხვავებებს განისაზღვრებოდა თუ არა ლანდშაფტური განტარობით. იმისათვის რომ ლანდშაფტური განტარობა შემოგვეტანა როგორც ლადი, საჭირო იყო მისი რაღაც საზომის გამოყენება. საზომად ამ შემთხვევაში ავიღეთ უმცირეს უიოლესი მანძილი საკლები ადგილიდან. Ну а მაგალითისთვის ის მე ნაჩვენები მაქვს ეს არის აი თბილისი, აქ არის ცხეთა და დაუშვათ ჩვენი სამიზნე ადგილი არის აი ეს თბილისის ეს დიღმის ნაწილი, დიღომი ის ნაწილი და უნდა განსაზღვროთ ჩვენ ნებისმიერი წერტილისთვის აი ამ სივრცეში რაც აქ აღნიშნები უიოლესი მანძილი თბილისის აი ამ ადგილიდან. ყველაზე მარტივი რაც ადამიანს თავში მოძდის და ვიცით ეს არის ევკლიდური მანძილი. ევკლიდური მანძილი ეს არის პირდაპირი მანძილი საკლები ადგილიდან რაიმე ადგილამდე. მაგალითად აი ამ თბილისის გარეუბნიდან აი ამ ადგილამდე, აი ამ კვადრატამდე იდაპირი მანძილს თუ გავზომავთ აი ამას, ესე იწოდება ევკლიდური მანძილი. მაგრამ ევკლიდური მანძილი თითქმის არაფერზე მეტყველებს. ის არ მეტყველებს რამდენად ადვილია აქედან აი აქამდე მისვლა. სამისოთ ჩვენ ვიყენებთ გეოგრაფიულ ეფექტურ მანძილს, ანუ უიოლეს მანძილს. და უიოლეს მანძილის შემთხვევაში აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ კიდევ ერთ ცვლადი, რომელიც განსაზღვრავს ამ ზომავს წინამდებობას. დაუშვათ ჩვენ თუ ავირებთ წინამდებობას. მოგდეს სივრცე, საკლევი სივრცე დაკვადრატებულია. კვადრატის ზომა არის 300 მეტრი 300 მეტრზე. და თითოეულ კვადრატის კვადრატამდე, აი ამ თბილისის ამ ადგილიდან თითოეულ კვადრატამდე უიოლესი მანძილი ალგორითმი მდგომარეობს შემდეგში. პირველ რიგში თითოეულ კვადრატს ენიჭება წინამდებობის ზომა, საზომი. წინამდებობა შეიძლება იყოს ფერდობის დახრილობა დაუშვათ. ან რელიეფის უსწორმასწორობა. ან მცენარული საფარის სიხშირე, ანუ ის, რაც საკლე ობიექტს მოძრაობაში უშლის ხელს. ამ შემთხვევაში საკლე ობიექტი მოძრაობას იწყებს თბილისის აი ამ ობიდან. მოდით ეს იყოს ადამიანი, რადგან ადამიანს სწავლობთ და აი რა უშლის ადამიანის მოძრაობას ხელს, იქიდან გამომდინარე ვიღებთ სხვადასხვა ცვლადს. ჯერ ვიღებთ რაღაც ერთ-ერთ კონკრეტულ ცვლადს. აი თუ ავიღებთ თითოეულ უჯრას ში გავზომავთ ჩვენ ფერდობის დახრილობას და ფერდობის დახრილობას მივიჩნევთ წინამდებობად, ანუ ფაქტია ხომ რომ ადამიანი ვაკეზე უფრო ადვილად გადაადგილდება და დაუშვათ როგორც კი დაღმართია ადამიანს იქ უკვე ეზარება სიარული და ცდილობს ყოველთვის
ქვეცნობიერად ძირითადად იმოძრავს უიოლესი გზით. ხო? ანუ ვაკე გზით. თუ ვაკე არ არის, მაშინ ისეთ დახრილობით, რომელიც სამეზობლო დახრილობაზე უფრო ნაკლებ ციცაბოა და ასე შემდეგ. აი ეს ალგორითმი იწებს დაუშვათ ალგორითმი, აი გვაინტერესებს აი ეს მანძილი, აი ეს ადგილი უფრო სწორად ეს კვადრატი. რაი უიოლესი მანძილით ან მარშრუტით იმყოფება აი ამ ადგილიდან. ალგორითმი ყველა კვადრატისთვის ითვლის, ანუ იწყებს მოძრაობას ნებისმიერ წერტილიდან აი ამ თბილისის გარეუბნის, გადაადგილდება აი აქ. აიღებს აი ამ კვადრატის დახრილობას. შემდეგ გადაადგილდება აი აქ. წინა დახრილობას მიუმატებს აი ამ დახრილობას. შემდეგ გადაადგილდება აქ და ჯამავს ყველა დახრილობებს და იმ მარშრუტს იღებს, რომელ მარშრუტზეც დახრილობათა ჯამი ყველაზე მცირეა. აი ამის შედეგია, რომ დაუშვათ აი ამ ადგილიდან ამ ადგილამდე რომ მივიდეს, ყველაზე იოლი გზა გამოდის აი ეს მითელი გზა. ანუ ამ ალგორითმმა რა ქნა, რომ ამ თბილისის ამ გარეუბნიდან გაატარა მარშრუტები, გაიყვანა ყველა კვადრატზე და ის კვადრატები დააჯგუფა, რომლებიც იძლევიან ჯამში ყველაზე იოლ, ყველაზე მცირე სიდიდეს დაჯამებული დახრილობებისა. აი ესე მთელი ლოგიკა ამ უიოლესი გზის გამოთვლის, რაც ლოგიკურად არ არის რთული, თუმცა გისის პროგრამების გამოგონებამდე ეს ხელი თითქმის შეუძლებელი იყო და ადამიანი ამას ვერ აკეთებდა, უფრო ვარაუდით საზრდოობდა ან პირადი გამოცდილებით. ეს უკვე გის პროგრამები არსებობს და აი ასეთი მსგავსი ალგორითმის გამოყენებით სრულიად ადვილია უიოლესი მანძილის და მარშრუტის დადგენა სხვადასხვა ზღუდის, ანუ წინააღმდეგობის, ანუ საზომის შერჩევით. მეორენაირად, ანუ უიოლეს გზას ქვია წინააღმდეგობით დამძიმებული მანძილი. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ეს მოძრაობა დავამძიმეთ ფერდობის დახრილობით. აქ კითხვა ხომ არ გაქვს? შემდეგ სანამ შენ შემდეგ სლაიდზე გადავალ. მე მაქვს ერთი კითხვა. და დავშოთ წყალი და ისეთი ტიპის რესურსები, რომელიც ადამიანს აუცილებლად ჭირდება, არის გათვალისწინებული თუ არა ამ მეთოდში, თუ მარტო ფერდობის დახრილობაა? ა რა ეს ხო შეიძლება ნებისმიერ კაც ლადები უკვე შენ შეგიძლია ყველა ცხადი გატესტო და ეს ლადი გააჩნია რა საზრდოა მეთი და მე მოდელი გაჩვენებს რომელია განსაზღვრული იმ რაღაც კონკრეტული დამოკიდებული ცხადის. ან მაგაზე გადავალ ხა მასაკეთებს. თაურის პრინციპი აქ გასაგები იყოს ეს უიოლესი მანძილის დათვლის. მოკლედ აი ეს სწორედ ჩვენ ავირეთ უძველესი პოპულაციები ბარეობა, ანუ აი ეს პოპულაციები სხვადასხვა დროში, როგორც ავთქვით, ანუ 2000-იანი ინტერვალით და თითეული პოპულაციიდან მოცემულ დროის ინტერვალში დავითვალეთ უიოლესი მანძილები თანამედროვე კავკასიურ პოპულაციასთან. შემდეგ უკვე ეს დავარეგრესირეთ არაწრფივი რეგრესიით, რომელსაც ქვია განზოგადებული შემაჯამებელი, მოკლედ generalized additive models, რა დამაჯამებელი მოდელები, რომელიც ჩვეულებრივი რეგრესიისგან განსხვავებით ითვალისწინებს აი არაწრფივ კავშირებსაც და მოკლედ აი ეს გენეტიკური მანძილი, გენეტიკური მსგავსება, ანუ F3 სტატისტიკა, აი ეს დიდე დავარეგრესირეთ აი ამ სწორედ უიოლეს მანძილთან და მივიღეთ შემდეგ. ანუ დარეგრესირება რა არის? გამოსადო კავშირი, თული კავშირი, ანუ ამ შემთხვევაში არაწრფივი კავშირი და მივიღეთ ყველაზე საუკეთესო მოდელი აქედან გამოდგა აი ის მოდელი, სადაც უიოლეს, ანუ როდესაც ჩვენ უიოლეს მანძილს ვითვლით, ბევრ გეოგრაფიულ ნახასიათებს ვითვალისწინებთ. ანუ ბევრ წინააღმდეგობას, სხვადასხვა წინააღმდეგობას, არ ამარტო ფერდობის დახრილობას. ბევრნაირად არ შევჩერდები ამაზე შორსაგვარო სამაცაობარი და აი ყველაზე კაი შედეგი მოგცა იმ წინააღმდეგობამ, რომელიც ესე იგი იყო რელიეფის უსწორმასწორობის ინდექსი,
Bosporis, Dardanelis da Inglisis struteebi ar წარმოადგენდა ბარიერს უგუდეს ადამიანის გავრცელებისა. Ჭაობები, ყინვარები და უდაბნოები წარმოადგენდნენ ბარიერს ადამიანის გავრცელებისა, მაგრამ არასრულ ბარიერს, ანუ დამტარობა არ იყო ნული, ქონდა გარკვეული რაღაც მნიშვნელობა, რომელიც უდრიდა აი ამ რელიეფის უსწორმასწორობის მაქსიმალურ მნიშვნელობას. Da, udavnoshi iqo dabali gamtaroba, magram udavnoshi gamavalan dinareebis gaqolebit, anu chalebis gaqolebit iqo is gamtaroba, gagamtarobasats ganapirobeda reliefis utsormastoroba. Mogod tavaria gamsazurebi aris reliefis utsormastoroba. Da, chven amavedros zudet avirget zvebits da Zvebi avigat amavedros gamtarobadats, magram ar mivigat kargi modeli am shemtkhovashi kargi kavshiri, anu zvebi ar aghmochta mtavari gamsazureli dgevandeli genetikuri strukturisa kavkasielebis da aghmochta upro reliefi, anu reliefis utsormasoroba. Da esi nasnichnavs esegi es chveni saugetso modeli nichnavs ras. Ai ak ikrikta gerdze pasanchionobis jobia ro es grafik gamikhilot ikrikta gerdze gvaqs es genetikuri mzgavseba თანამედროვე და უძველეს პოპულაციებს შორის, ანუ რაც უფრო დიდია სიდიდე, თანამედროვე პოპულაცია და უძველესი უფრო მსგავსი. აი მივიღეთ აქ ორი ცვლადი განსაზღვრები. დღევანდელი სიტუაციისა, თუ იგი განისაზღვრება მონადირე შემგროვებლების გენეტიკური სტრუქტურით. ეს არის ესე იგი უძველესი და ანუ უძველესი მანძილი მოცემული აი ამ კავკასიური პოპულაციებისა უძველესი პოპულაციებიდან და ამავე დროს ამ უძველესი პოპულაციების ასაკი, ანუ ხნოვანება. ასაკში იგულისხმება, ანუ დღეიდან რამდენი წლის წინ იყო. ეს რას ნიშნავს, რომ უძველესი პოპულაცია, რაც უფრო ახალგაზრდა, ანუ რაც უფრო გვიანდელია, მას უფრო მეტი წვლილი შეაქვს თანამედროვე კავკასიელების გენეტიკურ სტრუქტურაში. ლოგიკურიც არის, რომ ამავე დროს ეს უძველესი პოპულაცია, რაც უფრო ახლოა უიოლესი მანძილით, თანამედროვე პოპულაციასთან, ის უფრო მეტი წვლილი აქვს იმ უძველეს პოპულაციას თანამედროვე კავკასიელებს. ეს ფაქტურად ჩვენი ჰიპოთეზის დადასტურებაა, რომ ეს გამტარობა, ლანდშაფტური გამტარობა აღმოჩნდა საკმაოდ მნიშვნელოვანი თანამედროვე კავკასიელების დღეს არსებული კავკასიელების გენეტიკური სტრუქტურის განსაზღვრაში. ხო, კიდევ მათუ წავალ ჩვენი ანალიზი გვაჩვენებს რომ აი ეს კავშირი რაც არის ნაჩვენები, ხო, უფრო ძლიერდება გამყინვარების პერიოდის მიწურულის შემდეგ. ანუ უკანასკნელი გამყინვარების პერიოდის მიწურულის შემდეგ თვითონ გამყინვარი უკანასკნელი გამყინვარების მაქსიმუმში არის ეს კავშირი, ისევ არის უკვე კავშირი ამ გენეტიკურ მსგავსებასა და უიოლეს მანძილს შორის უარყოფითი კავშირი, ანუ მიმეორებ ისევ ნიშნავს, რომ რაც უფრო შორს არის უძველესი პოპულაცია თანამედროვე კავკასიური პოპულაციისგან ამ უიოლესი მანძილის მიხედვით, მით უფრო ნაკლებია მისი გავლენა თანამედროვე პოპულაციაზე. დაი გამყინვარების პერიოდში არსებული პოპულაციების გავლენა მცირდება. თუმცა ისევ არის უარყოფითი ეს მანძილის გავლენა, მაგრამ აი უკვე თვითონ უკანასკნელი გამყინვარების დროინდელი პოპულაციები თითქმის აღარ ქონიობენ გავლენას თანამედროვე კავკასიელებზე ჩვენ მოდელის მიხედვით. ეს რას ნიშნავს, რომ ძირითადად თანამედროვე კავკასიელების შექმნა მოხდა ხდება გამყინვარების მიწურულის შემდეგ. მანამდე როგორც ჩანს გამყინვარების პერიოდში იყო ეს უძველესი პოპულაციები თვითონ ერთმანეთისგან იზოლირებული, არ იყო მიმოსვლა, ნაკლებს მოძრაობდა ადამიანი და შესაბამისად თანამედროვე კავკასიელებზეც ნაკლებად არის სახამათი გავლენა. და უფრო მეტი გავლენა უკვე გამყინვარების პერიოდის შემდეგ. ეს ყველაზე დიდი გავლენა თანამედროვე კავკასიელებზე აქვს პერიოდს, რომელიცა ესე იგი 7000-15000 წლების წინ. აი მაგ პერიოდის უძველესი მოსახლეობა აქვს ყველაზე დიდი გავლენა დროინდელ კავკასიელებზე. ეს გავლენა ამ ჩვენი კვლევითაც და არა მარტო ჩვენი კვლევითაც დღემდე ნარჩუნდება. და
Când ne arătăm de bada, când se cutrebe samcret caucasiele, și anum, didi caucasioni samcret. Aia utsuetia, gaule, uduelesi, unadire, și îngroile, gaule, uduelesi, samcret caucasiele. Mașiloța, cilio caucasiele, de sutsuetova, ne arătăm de bam, folod brinjaus hanis miturulam de. Ai brinjaus hanis șemdec. Tom, cilio caucasiele, veganistian, zalem, cuetre, did, geneticul gaulenas, simbirelis, tepis halfediscan. Nu, ac naționebie, să zic, extraver de naționebie, uiules imandili, uiules populația sa dată, anume de populația șoris, ta igreger de naționebie, a, bodiști, bodiști. Ac naționebie, ah, ai spus că șem de naționebie, s-a ales amplevis națiile, s-a dat. Tanamedroi populație, bia, ia, tel genomuri, macere, bismi credit. Tanamedroi populație, șeva dar, macere, geneticul, nu vreau să fac. Pentru că n-am scoat, e statistica, nu vreau să fac geneticul. Da, tanamedroi populație, șoris, aies, uiulesi, uiulesi manzil. Am mesaj, n-am scoat, am relie, pisustor, masor, activitate. Da, iac, acat mi-urgetez, grațu po DDS, violet smantini, mi-tu po magalie, geneticul gans foie ban, nu izdeba, cum s-a arit de digapene, va iac. Agram, arit s-a arit mulu gans foie ban, asta va aria. Da, șemde, ai am analizi, șem o gaxes, grețo de bulies, nații dobrivi, corelațiuli analizi, s-a dat suke, mesa me mutamașet, șem o haus, tanamedroi populație, geneticul din Gauseba, uzeles populație. Da, este mesame mutamașe, am natilobri corelațiile analizi, miza nisaristrom, codesat oriți sladis corelație, ce în Gauseba vreau să spun, ma, este masarnici în Austrom, este oriți sladi. N-am văzut corelie, ce este mai netan. Ce este mai semnoc de zrob? Ari zrumele mele, mesame sladi, romele zicuie, am oriți sladi, ce este mai netan corelație. Am pirichit. Aritrez. Ai amas gamo guatste uineb, spate stineb, ce nu soretez natilo bădui, anu partial correlation analysis. Da. Este ki, au tanamedrove, populație șoris, geneticuri manzilita, geografiului, aris correlația și ertmaneta. Magram, aris este correlația. Dar ce țarsul izgat oale zine bizgare șeț. Amitum, ce mă uita net, este țarsul populație tam zgau se bați. Da, moștarom, țarsul populație, tu ce mă uita? Ai zis corelația, țil de pe. Zac mă uit. Deci, mă stii și rom. Am ce ni sul tada pirul hipoteza rom. Tana medrove, genetic gran soare pe geografic garda, humar gan sa zdrav, uzelesi populație, visim, debare oba. Da, im uzeles populație, se da tana medrove populație, ce vrei, scam dar oba. Da, da, stiu, dar ok, gan sa zdrav. Romar, tu tana medrove, geografiul im debare obit, tanamedroi populație șoris, genetic gan soare pe geografic im debare obit, gan sa zdrav, volumne, vermi ihte. Ai să ჩვენ ამ ჩვენ ამ ბოლო ანალიზმა და ამ ჩვენ ბოლო ანალიზმა ისაა ჩვენ რომ თავარი უძველესი პოპულაციები რომლებიც განსაზღვრავენ დღევანდელი კავკასიელების გენეტიკურ სტრუქტურას არიან უძველესი კავკასიელები უძველესი ანატოლიელები უბრალოდ ესე ვთქვათ მაგით ქვისხანის კავკასიელები ქვისხანის ანატოლიელები ქვისხანის ბალკანელები ანუ უძველესი ევროპელები აღმოსავლეთ სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპელები და ციმბირელები Simbirele sunt acum de deținere de muzeu, tanamedroe, capacele de genetică structură. Tumța, ce înseamnă era vebuli, tanamedroe, populație de capacele. O, huelași, charbops, uzeles capacele, umete soba, alele bis, maci, iar sunt uzeles capacele. Dar imi s-a mișcat de tu, da, huela de magali, iar sunt uzeles capacele, da, sau uzeles capacele. Concretul, imerlepsi, soanepsada, negrelepsi. Ai uzeles ca pasielta alele. Și am de grasul pro șor de vid, da sau le sacatolos, vitupro samfretit, matulos, anatolie, tagaulena, ctiloetit, matulos, loca pasie și matulos, pe trada în balcanele, pista, cimbirele, pista ule. Ai am uiolos exebia, dar uke buli, anu isuiolos exa romel, spoila de cargat, gansa vreau să trămân de geneticul structuras, Aris naționebe, isoleu zic zebi, aris naționebe, i-am rugat. Mergi și dar e pe tidiruca,
და შემდეგ ეს ამოდიდებულია კავკასიის ნაწილი. აქ საინტერესო რა არის? აბსოლუტურად ყველა უიოლესი მარშრუტი გზა მომავალი ევროპიდან და ციმბირიდან და აზიიდან კავკასიაში შემოდის ჩრდილო კასპიისპირეთის გავლით. ან აღმოსავლეთ ევროპის ვაკის გავლით. და შემოდის ეს გზები, ჩრდილოეთ მომავალი გზები სამხრეთ კავკასიაში. არა შავი ზღვისპირეთის გავლით, არამედ კასპიისპირეთის გავლით. რა შეიძლება სამხრეთ უძველესი სამფრთული უძველესი პოპულაციებიდან წამოსული მარშრუტები სამხრეთ კავკასიაში შემოდის პონტოს მთების გავლით და აი კასპიისპირეთის გავლით და მტკვრი პარარაქსის დაბლობით. ხოდა ის საინტერესო რა არის ჩვენი მოდელის მიხედვით და ეს გენეტიკასიც აისახება. გენეტიკაზეც რომ აი სამხრეთული უძველესი სამფრთული პოპულაციები და მარშრუტები ნიმავალი ჩრდილო კავკასიაში არ გაივლის სამხრეთ კავკასიას. გაივლის ანატოლიას, აღმოსავლეთ ევროპას, აღმოსავლეთ ევროპის ვაკეს და ესე ჩრდილოეთიდან ჩაეშვება ჩრდილო კავკასიაში. ან ესე გამოივლის აქ ზაგროსის მთებზე, სამხრეთ კასპიისპირეთში შევა და კასპიისპირეთით მოხვდება ჩრდილოეთში. აი ამ მარშრუტებმა ჩვენ მსმენელ დადგენილმა მარშრუტებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს ეს კავკასიაში გენეტიკური ჩრდილოეთ სამხრეთული ჩრდილო სამხრეთული გრადიენტი და დასავლეთ აღმოსავლეთული გრადიენტი. Ну, მანამდე არსებულ კვლევებში არ ნახული იყო სამკვლევარების მიერ, რომ დიდი კავკასიონი თამაშობს საკმაოდ ეფექტურ ზღუდის როლს და რაც განსაზღვრავს ამ ჩრდილო სამხრეთულ გენეტიკურ ბარიერს. ჩვენ კიდევ დავაზუსტეთ ეს უფრო გავაღრმავეთ და უფრო დავაზუსტეთ ეს და ამავე დროს ჩვენმა მოდელმა დაახსნა ის რომ ჩილო კავკასიაში გვაქვს ასევე აი ეს სამ აღმოსავლეთ დასავლეთ გრადიენტიც. აი ამას ფაქტობრივად ვერ ხსნიდნენ. ჩვენ მოკლეობენ ის კარგად ახსნა და ჩვენა რომ ამის მიზეზი სწორედ ის არის რომ ძირითადად გამავალი აქვს გამტარობა ყველაზე მაღალია კასპიისპირეთში და ყველაზე დაბალია შავი ზღვისპირეთში, აი აქ აღმოსავლეთ შავი ზღვისპირეთში. Ну ამას ამ შემთხვევაში აქვს ის ახსნა რომ შავი ზღვისპირეთს ზემოდან აღმოსავლეთ შავი ზღვისპირეთს ჩრდილოეთიდან აკრავს დიდი კავკასიონი, სამხრეთიდან აკრავს აი ეს პონტოს, ანუ შავი ზღვის მთები და მცირე კავკასიონი. მაშინ როცა დასავლეთ კასპიისპირეთს ეს შეზღუდვები არ აქვს, თითქოს ვაკეა. აი ამით უნდა იქნებოდეს ის რომ აი ეს გენეტიკური სტრუქტურა დღევანდელი, ეს გენეტიკური გრადიენტი დასავლეთ აღმოსავლეთ გენეტიკური გრადიენტი და ის რომ ის რომ ის რა სტრუქტურას აქვს ეს გენეტიკური ძალიან კარგად ხდება აი ამ თემაში. ახლა ვაკნაჩვენებია ეს ფაქტობრივად იგივე ვაკნაჩვენებია, რომ თითოეულ თანამედროვე პოპულაციას წერტილი არის პროპორციული, წერტილის ზომა არის პროპორციული გენეტიკური მსგავსებისა იმ უძველეს პოპულაციის მიმართ, რომელიც თვითონაც არის ეს ვაკნაჩვენები და უშოთ აი აქ ჩვენებია აპენინის, ანუ უძველესი აპენინელების, რომლებიც ცხოვრობდნენ 25000 და 27000 წლების წინ, გავლენა თანამედროვე კავკასიელების გენეტიკურ სტრუქტურაზე ნაჩვენებია. ანუ ეს ვაჩვენებს რა დავუშვათ, აქ ჩეჩნებს. საკმაოდ მაღალი აქვს აი ამ დროინდელი აპენინელების, აპენინი ანუ დღევანდელი იტალიის ტერიტორია. უძველესი აპენინელების გავლენა. და ასე შემდეგ, ყველა უძველესი პოპულაცია სხვადასხვა დროში აქვს ნაჩვენები და როგორ აისახება მათი გენეტიკური მსგავსება თანამედროვე პოპულაციებზე კავკასიელთა და თან მარშრუტები. მათი მოძრაობის მარშრუტები. აქ თუ საინტერესო ეს ბოლო ალბათ აი აქვს ციმბირელების გავლენა, აი უძველესი ციმბირელების გავლენა ყველაზე მაღალია ნაჩვენებია ზომით, წერტილის ზომით და ჩრდილო კავკასიელებში. კარგი იქნებოდა ფონოდა დაღესტნელების, მაგრამ ნუ ეს მომავალი საქმეა. და ყველაზე ნაკლები გავლენა ციმბირელების, ხედავთ რა არის უკვე სამხრეთ კავკასიაში და სამხრეთ დასავლეთ კავკასიაში განსაკუთრებით. აი რა. ეს თანამედროვე კავკასიელებს შორის აი თანამედროვე კავკასიელები როგორ
ამდე პოპულაცია დიყოფიან. აი ჩვენი ნიმუში კავკასიელთა შევეცადეთ და ვიყო პოპულაცია. პოპულაციაში აქ გულისხმება ის მეზობელ პოპულაციაში რომელშიც ესე იგი შეცვლილებების სიხშირე აღემატება მასა და მეზობელ პოპულაციას შორის შეცვლილებების სიხშირეს. ორ სტატისტიკურად აღემატება. Miuret ra rom genetikuri populatsia gamotia anu matchoris am populats am utkheb shoris genetikuri mimotsla mimotsli sikhshire antolia charbox titol madganshi genetikuri mimotsli sikhshires tipul madganshi genetikul mimosisirshiles shetsulebis sirshiles o ai swanebi sul masirshiles char kartveluli populatsiis tuntsa matchori shetsulebebi charbobs uprosed swanet shimi shetsulebebi charbobs swanetsa da danarchin shoni shetsulebebis sirshiles lazebits aseve kavshishi arian magra ai lazebi tsalke populatsia qaridebian om lazuri da megruli ena faktorot erti ena მაგრამ მიუხედავად ენობრივი მსგავსებისა, ლაზები აღმოჩნდნენ მეგრელებისგან უფრო შორს, ვიდრე მეგრელები დანარჩენი ქართველებისგან. აი ეს მესხები რაც შეეხება შეცდომაში რა შეგვიყვანოთ, არ იგულისხმება მთელი მესხეთი, ეს აქ აღებული გვაქვს საკმაოდ თემი ერთი მესხების ადიგენის რაიონში, არალი და უდე. და აი ამ თემიდან წასული სხვა მესხების სინჯების გვაქვს აღებული, მოკლედ აი ამ ადიგენის მესხები არიან ესენი. და ესენი ნიან ერთ რაღაც საერთო ჯგუფს სომხებთან, ესას ნიშნავს რომ სომხებს და აი ამ თანამედროვე მესხებს ძველად რაღაც წინაპრული პოპულაციიდან აღმოცენდნენ, რაღაც ძველესი წინაპრული პოპულაციიდან, რომელიც არ ვიცით ჯერ, ანუ ალბათ ძველები და დასტურებს ეს თანდათან ამას. თუმცა ისინი მათ შორის ისინი განიჩნენ ცალკე პოპულაციებად ყალიბდებიან, ანუ მათ შორის არ არის მიმოცლა. ვინთან მიმოცლა? იმ სიხშირე და ამ სიხშირე და ცალკე თითოეულ მათში. ანუ არიან ცალკე ერთმანეთთან დამოუკიდებელი პოპულაციები. ახლა ეს საინტერესო რაც ეს როგორც ვითხარით, ხევსურები თუ შევსურები, ჩემთვის ეს აქციახლე იყო, იმიტომ რომ ყოველთვის მეგონა არა მარტო მე რომ შტაბსურები უფრო ახლა უნდა ყოფილიყვნენ ამ დანარჩენ შილო კავკასიელებთან. Ну, ბევრი რამის გამო, არქიტექტურა, იმღერები და ასე შემდეგ, ტრადიციებიც, მაგრამ აღმოჩნდნენ აბსოლუტურად განსხვავებულები. უფრო ახლოს დანარჩენ ქართველებთან ვიდრე ამ შილო კავკასიელებთან, თუმცა ყველასგან მაინც შორს. ერთმანეთის ზემოთ შორს. ისე რომ, ცალცალკე პოპულაციებად გამოჩნდნენ შეჩნურიენა არის ჩურიენა მაგრამ აღმოჩნდა რაღაც ერთი ჩურჩი რაღაცა პოპულაციის განაყოფები კომი ფაქტორად გენეტიკურად ნუ იზოლირებ თითოეული ქმნის რაღაც პანიკურ პოპულაციას ერთმანეთის მიმართ ანუ არ არის მათში მაღალი ეს შერევები შეწყვილებები უას ჩვენი კვლევის საბოლოო ეს ზოგადი დასკვნა რა შემდგომარეობს რომ თაგორიან ადგილებში ძალიან ძნელად ყალიბდება გენეტიკური სტრუქტურები ძალიან ძნელად იკიდებს ხალხი ფერს მაგრამ თუ მოიკიდა გენეტიკურმა სტრუქტურამ ერთი რომელიმე გენეტიკური სტრუქტურა მის დიდხანს ნარჩუნდება იქ ანუ რაც იძლევა იმის საშუალებას რომ დიდი ისტორიის ნატარებელია თაგორიანი ადგილები ანუ დალექი ინფორმაცია ნაკლებად იშლება და იკარგება თაგორიან ადგილებში უფრო ვიდრე ვაკი ადგილებში. ამიტომ ეს თაგორიანი ადგილები წარმოადგენენ ეგრეთ წოდებულ დროის კაფსულას, რომელიც კვლევარებმა უნდა გახსნან და აღმოჩინონ და ნახონ აღადგინონ ანუ წარსული დედამიწის ისტორიის, არა მარტო ადამიანის, არამედ სხვა ცხოველების და სხვა ტაქსონების. ეს იყო ასე მინდა და კენტან საუბარი. მადლობა ლექსო.
კითხვები დავიწყოთ მაშინ კითხვების სესია ასე ვთქვათ. მე მაქვს ორი კითხვა თუ შეიძლება. იახლა თქო. ეს გავთიშო კაცრავა. ეს გავთიშო ეს თუ იყოს ჩართული. არა არა იყოს ეგ. იყოს კა. ლექსო, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ნაშრომია და მოხსენება და ორი კითხვა მაქვს მე. პირველი, თუ სწორად აღვიქვია ეს რუკა, სადაც მარშრუტები წითელი ხაზებით იყო ნაჩვენები. ანუ დიდი კავკასიონის გადალახვის ადგილი ორია, ერთი სვანეთში და ერთი ხევსურეთში, ანუ ეს ყველაზე იოლი გზები, რომლითაც ხდებოდა შემოდინება, ეს სწორად დავინახე, ეს თუ რაღაც შეცდომით აღვიქვი. ანუ დარიალი აქ არ ფიგურირებს როგორც კარი ვთქვათ შემოსასვლელი ამ შემთხვევაში. აი ამ პოპულაციები აქ აღებულია რატული პოპულაციები, ხო? კი. არ ფიგურირებს დარიალი ამ შემთხვევაში. ხო. ანუ სვანეთზე და ხევსურეთზე გადის ეს გზები როგორც აი იცი რა ქედი აქ რომ მოხევებიც ამეღო, მაშინ დარიალის ნაკადიც გაჩდებოდა აი აქ. მოხევები რო ამეღო ან აკარებულია ის პოპულაციები რაც არის და აი ამ პოპულაციებსა და უძველეს პოპულაციებს შორის აი ესეთია უიოლესი მარშრუტები. აი ესე. ხო. დარიალი არის. და მოუწოდოთ რომ ამავე დროს დარიალი თანამედროვე ჩარევითაც არის გაიოლებული იქ მოძრაობა და. აჰა. ხო. ისტორიულად დარიალი ისე არისო როგორც დღეს არის. პირველი აფეთქებებით და თანამედროვე ტექნიკით ისტორიულ ბილიკს სახეუძვალეს და გააფართოვეს და უიოლი გაფართოვეს. გასაგებია. მადლობ და მეორე კითხვა. აი ეთნობოტანიკურ ინტერესებთან დაკავშირებით ერთი პერიოდი დავინტერესდი ასევე შუა საუკუნეებში ჩვენი ქვეყნის შიგნით მოსახლეობის მიგრაციებით. და ნუ ერთი მაშინ რაც ხელში მომხდა ეთნოგრაფიული წყარო ეხებოდა აი მე-17 საუკუნეში კახეთის ბარის დაცარიელების მერე ხევსურების მასობრივ ჩამოსახლებას, ისე რომ ბევრი კახური გვარი თავისი წარმომავლობით ხევსურულს უკავშირდება. მაგალითად გოგოჭურთ თემიდან წარმომდგარი გვარები, რომლებიც შვილით ბოლოვდება ახლა. და აქ აი ამ გენეტიკურ კავშირებში გამოდის გამოვლინდა, რომ კახელები, თქვათ, სხვა კუთხეების მოსახლეობასთან უფრო ახლოდ განან, ვიდრე, თქვათ, იგივე ხევსურებთან, ხო? და ეს რის რა რითი შეიძლება იყოს, უცებ გამიჩნდა ესეთი კითხვა. თქვათ, თუ ის უფრო ძველი ამბავია და თანამედროვე პოპულაციები ამას ვერ ასახავდა, თქვათ, რამდენიმე ასეული წლის წინ მომხდა ამ პროცესებს. ო, ვიცი რა, ერთი თავარი გამომჩნდა, ჩვენ დაავიღეთ რა ტიპის ადამიანები აიღეთ, მნიშვნელოვანი გამომჩნდა. ანუ ავიღეთ ის ინდივიდები, რომელთა წინაპრები არაუმცირეს სამი თაობის განმავლობაში იყვნენ იგივე ადგილიდან წარმოშობით. რომ ამითი ჩვენ შევეცადეთ, რომ მაქსიმუმად გაგვეზარდა პოპულაციის უძველესი გენეტიკური იერი. აკრებად აღრეული ინდივიდები ავიღეთ. ანუ მაგალითად, ლექსო, შენი პირადი სინჯი არ არის, იმიტომ რომ რა ჭიდან იცი, რომ მოდის წარმომავლობა, ხო? ხო, ანუ ვინც იცოდა თავისი სხვა კუთხიდან წარმომავლობა, იმას არ აიღებდი. იმას არა. არა, ჩემი პირადი სინჯი, რა თქმა უნდა, არ არის, იმიტომ რომ мама ჩემი კი არის რა ანჩენ ხუთი თაობით მინიმუმ ხუთი თუ შვიდი თაობით რაჭველია რაც ვიცი მაგრამ სამწუხაროდ უბრალოდ мама ჩემი ხო რაჭა არ ავიღეთ იმიტომ რომ მარტო мама ჩემი გქონდა ერთი ინდივიდი და ჩვენ რადგან პოპულაციურ კვლევას ვატარებ რამდენიმე მაინც ხუთი მაინც მინდოდა რაჭიდან და არ გქონდა სამწუხაროდ სინჯი ამიტომ мама ჩემიც არ ჩავდე ხო მე რა შეეხება დედა არ არის რაჭველი და უკვე ის იქნებოდა რაც ხმაურ შევიტანდი ამ ანალიზში, იგივე დათოც, ხო? კი არის თახან მოურავების ჩამომავა. მაგრამ არის რა ვიცი, ყველაფერი, ხო ასე რა. მაგრამ კი არა, დათოდამი აღმოჩნდა, мамаჩემი, დათოდა мамаჩემი აღმოჩნდა ნათესავები. მესამე თაობის მეორე. ამ პლევის შედეგად და გამოდის რომ ანუ დედის მხრიდან როგორც ჩანს დათოს დედის მხრიდან როგორც ჩანს რომლებიც არიან აი სამეგრელო რაჭიდან ესე იგი ყველაზე უცნაური ის არის რომ мама ჩემის დედა არის იცით ბევრი თაობით რაჭველი და დათოს დედა ნადარეიშვილი მეგრელი მაგრამ ზუსტად ნადარეიშვილი მარიციან თავიანთი ძველი წარმოშობა მაგრამ დღეს მეგრელებად ითვლება
ისე რომ ეს გენეტიკური კვლევა ძალიან საფრთხილო, ამიტომ ჩვენ შევეცადეთ რომ ესეთი ადამიანები დებიდები აგვეღო, რომლებმაც იცოდნენ დიდი ხნის წარმოშობა ერთი და იგი თავიანთი ადგილიდან კუთხიდან. ეს ორი ხმაური ან მიგვიყო. თორე კი დღესაც ალბათ რო ავიღოთ შემთხვევითად კახელები და ხევსურები, ბევრი ინდივიდს ნახავთ ნარევს. თუმცა მაინც დავინახავთ ამ განსხვავებებს. Ir gan svoj, cirmi se olgan svoj obes. Zustat iset raz čem na prvema mačvene. Ano, tas tisa da pati. Ega, svoj zarmo še obak, tu dveli populacije bi, ano, dveli, es, aj, rupubiguli populacije pšoriz, mimos la gan sa zdravs, hovišen tkoši, kao kasi lebis, drevande genetiko struktura, zanjen gargat. Viz dveli populacije bi, rogori kunen, sadi kunen, ta mačvoriz, gam ta roba rogori, aj, es gen svoj, aj, sa čvene, čem na prvema. Dacă nu am uite, trebuie să trebuie mantele mai zvase de zaucă. Idi gaulenda. Tore, Radkma unde, tanamedrove mimosula, tanamedrove genebis mimosula aris. Pirvel rikși, baris populație pșoris, same grelo dan dațme buli da. Kaheti, dam tavre buli, magram nați lobri, vasem tis populație bidan, magram tis populație bikide vra aris. Mati șerevați, Radkma unde, hteba magram aris, rogort sesia, ertpriu, calmhriu, janu. Იშვიათი არის შერეული მემკვიდრეობის ადამიანების არსებობა თვითონ მთის პოპულაციების არეალში. როგორც წესია დათო ეგ სწორია აი მთების და ხევსურების შემთხვევაში როგორც ჩანს იქიდან გადინება უფრო იყო ვიდრე შედინება და შეინარჩუნეს ეს რაღაც ძველი გენეტიკური იერი, მაგრამ ეგ აბსოლუტურად არ მართლდება ჩეჩნების შემთხვევაში და ჩლობა ფასილებს. ისინი ძალიან არიან აღრეულები. ძალიან არიან აღრეულები. ამაზე მე შემიძლია გითხრა, რომ ჩეჩნები ჩვენ ხო არა ვართ, ჩვენ არ ვიცით ზუსტად რომელი ადამიანები იყო სწორედ მთის რეგიონებიდან აღებული და ჩვენი ჩეჩნების რეგიონიდან თქვათ იყოფიან. ესენი ზუსტად ვიცი საიდან არიან, მთის რეგიონებიდან არიან. მთის რეგიონები. ეთელოჩი ვართ. Deci ეს შევარჩიეთ სპეციალურად თის თემებიდან შევარჩიეთ ეს რაღესტენელებიც ქონდა. Მაგრამ ცოტა. რეგიონებიდან იყვნენ, იმიტომ არ გამოვიყენეთ. ადიღებიც ქონდა, მაგრამ არ გამოვიყენეთ, იმიტომ რომ იყვნენ ბარელები. Და ზუსტად არ ვიცოდით მათი ჩამომავლობა, რამდენად ჩორც მიდიოდა. Და კავშირში ადიღებთან. Არ ესენ ძალიან არიან ჩლოგავასელები არეულები. თიელებიც კი ძალიან შორ მე მაქვს შეკითხვა. ლექსო, აი ქვედა რუკაზე რო გადახვიდე, სადაც უძველესი ხალხი, აი აქ იგივე ციმბირიდან მოსული ადამიანები, ხო? საქართველოს ეს მთიანი ხალხი, თუშები და ვიღაცები მოვიდნენ ციმბირიდან, ან იმათ უფრო ახლოს ენათესავებიან და აი რა მოსაზრება ან რა ჰიპოთეზა შეიძლება არსებობდეს იმისა, რომ ვიღაცები ესე ციმბირიდან მოვიდნენ ან ენათესავებდნენ და მერე გაჩერდნენ ამ დიდ კავკასიონზე? Mari, მოკლედ შეგასწორებ, თუ შეიძლება, იმიტომ რა თქმა უნდა, ციმბირის ხალხი არ არის ეს. ხო, ვიცი. ეს არის ხალხი, რომელშიც ცოტა არის შერეული გარკვეული გენები, ესე იგი ციმბირელების. ხო, ხადია, არა, მე არ ვამბობ, რომ ვიღაც ერთი კაცი ადგადა ცხენით მოვიდა აქამდე, მაგრამ ზოგადად აი ესეთი ტიპის შესახლება ან იზოლირება გასაგებია გართულებული რელიეფით ახსნილია, მაგრამ მაგის გარდა ეს იზოლაცია, გეოგრაფიული იზოლაცია არ არის აბსოლუტური, ხო? მაინც არსებობს ეს შემოვლითი გზები და რა შეიძლება იყოს აი მთავარი მიზეზი ან ჰიპოთეტური მიზეზი, რომ ეს ხალხი აქ შესახლდა და მერე დაფუძნდა, დამკვიდრდა ამ ადგილას და აღარ დაიწყეს ასე თქვა ფართო განსახლება. არ ამაზე ბევრი კვლევა ეს ციმბირელები, რომელზეც აი ეს უძველესი ციმბირელები, საკმაოდ ცნობილი ხალხია. უცნობილესი ხალხია, ესენი არიან წარმოშობით ბაიკალის სამხრეთიდან და როგორც კი დამპინოვრება დამთავრდა, ეს ხალხი ამოძრავდა და გადავიდნენ ამერიკაში. ესენი არიან პირველი პიონერები, რომლებიც ამერიკაში გადავიდნენ და პატაგონ
მონიამდე ჩავიდნენ. რაღაც უცნა ორი ეს ჩვენთან აიტკიფა და გაქრა დღეს მათი კვალი აღარ არის. აი ძველ ძლებში ჰარვარდის უნივერსიტეტში და ძირითად ის მუშაობს ამ ძველ ძლებზე იმათ აღმოაჩინეს ეს გამქრალი პოპულაცია, რომელმაც დასაბამი მისცეს პირველ ამერიკელებს, პირველად ვინც გადავიდნენ და ამავე დროს ეს ხალხი არა მარტო ამერიკაში გავრცელდა, როგორც კი გამოთვლა, არამედ აქეთაც გამოვრცელდა დასავლეთით. კავკასიაში დიდი გავლენა, თუმცა ჩრდილოკავკასიაზე მოახდინა, მაგრამ ევროპა შეცვალა მთლიანად. ესენი არიან ამათი გენებია, რომ დღეს ევროპა ის არ არის, რაც იყო დაუშვათ აი ამ ხალხის გავრცელებამდე. ამოდ ეფექტურად შეერვინენ ევროპელებს. ისე რომ, ნუ ამათ არქეოლოგები უწოდებენ მამონტებზე მონადირეთა, უკანასკნელ მამონტებზე მონადირეთა ხალხი იყო და მოკლედ საკმაოდ რთული პირობებში გადაურჩნენ გამყინვარებას. და როგორც ჩანს, აი რაღაც უპირატესობები ჰქონდათ, ან დაავადებების მიმართ, ან ტექნოლოგია ჰქონდათ მაშინ ისეთი, რომ ყველაზე კარგად ვრცელდებოდნენ და სწრაფად, როგორც აღმოსავლეთით, ისე დასავლეთით. ახლა ნახე, თითქოს ბორბალი ჰქონდათო, ხო იმ ფილმში? ჯერცხენებამდე. ამათ არა. ეს ამათი გავრცელება დაიწყო ჯერ კიდევ მონადირე შემგროვებლობის დროს ამ ციმბირელების. ლექსო, ფინელები და უნგრელები ეგენიც ციმბირელები არიან და აქვთ რაიმე კავშირი ამ ციმბირელებთან, რაზედაც საუბრობ. რა თქმა უნდა, აი ამათი გენეტიკური ანაბეჭდი აბსოლუტურად ყველა ციმბირელ ხალხში და გაითქვიფა რა. ესენი ხო გაქნენ, მაგრამ ამათი გენები გაითქვიფა. და ყველაზე მეტი აქვთ ამერიკელ ინდიელებს და ეს ამერიკელ ხალხებს, ურალელ და ფინელებზე გეუბნები და უნგრელებზე. ხო, და მაგათ მეტი, ამერიკელ ინდიელებს და ფინელებზე და უნგრულ ხალხებს. და ურალელ ხალხებზე აქვთ დიდი გავლენა ამათ გენეტიკური უფრო. მეტი დაუშვათ კავკასიელებს. და რაც შეეხება კასპიისპირეთან იქ გზების დიდ სიმჭიდროვეს, აი რო შეხედო ერთი თვალის გადავლებით, ბევრი აბლაბუდასავით არის, ხო, აი წინა როგებზე ქონდა კასპიისპირეთში. ეგ ემთხვევა აი აქა ვოლგის დელტას. ეგ არის, ხო? კი, რა თქმა უნდა. კი, და მაგ ვოლგის დელტაში დასახლნები, როგორც კი გამყინვარება დამთავრდა, კავკასიელები გადაბარგნენ აი აქ და ციმბირელებიც აქ დასახლდნენ პირველი. ხო, იმიტომ შექმნეს, აქ შექმნეს იამნაიას კულტურა, აი აქ შეიქმნა. ხო, იმიტომ რომ ეგ ეთყობა თევზით და ცხოველებით მდიდარი ადგილი იყო და ნუ სა. კი, რა თქმა უნდა. ეს მსხვილი ძუძუმწოვრების გავრცელება, ეს მეგაჰერბიურებს და იმებს შორის და ხიან ხომ. კი, ძუძუმწოვრები. ამასთან სხვაა ის. ხო, და ჩლიქოსნები არის რაღაც ანტილოპები და რაღაც აიგები და რაღაცები ხო არ ცხოვრობენ, მაგ ტერიტორიაზე ხო ცხოვრობენ ახლა და ბევრი. და მაღაზიან ადირუბა ხო არის, ანუ ისა ცხენებიც ალბათ ხო, ცხენებიც იყო, სტეპები იყო ხო მანდა. Ну, აი არქეოლოგიურად ნაჩვენები ამ უძველესი კავკასიელების განსახლება მიყვება. იქათ აი მაგ დიდი ცხოველების სამი იყო ბევრი. ვოლგამდე ადიც და შემდეგ უკვე ციმბირელები დახვდებიან, სადაც აქ აი აქ შეევენ ერთმანეთს და ხო აქ საინტერესო რა არის, რომ მოირიცხება ეს სასარგებლო და დარჩება, ანუ კავკასიელთა და წილი რო ანუ უთათური იგრეთი გამოირიცხება. კაცები როგორც ჩანს ციმბირელმა კაცებმა გამოირიცხეს, ან აი როგორც ითქვა მარტივი ახსნა დახოცეს, რაც ნაკლებად ჯერა ეგრე არ ხდება, ხო, უცებ ამოწვითო თანდათან მოხდა ალბათ გამოირიცხვა, ან რაღაც შეიძლება იმათ ის ნაკლებად ავადობდნენ იმათ კაცები, არ ვიცი, ესენი უფრო ავადობდნენ და ამანაც გამოირიცხა და შეავიცხა კავკასიური Y ქრომოსომის წინააღმდეგ. ხო, და ეს თამანდ აა
Aia am iamnele bisana. Sanam ziritada tipo shaukania. Da lustualeba. Am zulebidan gamqopili genebit sakmo zustad gindeba ra feris kani unda khonod adamian ra feris tvari da tma da aramarto idrekileba daavadebebis miurta bevri svara anu ai ak iberiisa da apeninis republiumebshi tsoromen shavkani ai muki rogorc za afrikelebi iseti mukaniani khalfi ond qelsafiani როგორც ევროპული და ლურსვალები. Და ეს მე რო შეერივნენ ეს სიმბირელები უკვე დიდი რა სიმბირელები და კავკასიელების ნარევი თუ გადაბარგდა ევროპაში და შეერივნენ დათეთრდა ევროპა. Და ეს ქერათმიანობა ცოტა უფრო გვიანჩდება კიდევ. Და დღევანდელ აი ბოლოკლევები ნაჩვენებია რომ ეს ქერათმიანობაც მოდის სიმბირიდან თუ სიმბირელი ხალხებიდან. რომელიც გაჩნდა ალელი ცირე რაოდენობით და როგორც ჩანს ფონდა სელექციაში წარმატება, ბუნებრივი გადარჩევა განიცადა და სტრაფი. ძალიან სტრაფად მოედო მე ქერათმიანობა ამ ჩრდილო ევროპას. ეგ უფრო უკვე ეგ მიწათმოქმედების პერიოდს ემთხვევა ქერათმიანობა. ეგ გვიანია, იმიტომ რომ ამერიკელ ინდიელებში არ არიან ქერათმიანები. ხო, იმიტომ რომ ეს მუტაცია გაჩნდა სადღაც აქეთ. ამერიკელ ინდიელები უკვე იყო, ეგ მოხდა გამყინვარების შემდეგ მას მე რა ბერინგის რუტი აღდგა და ვეღარ გადადიოდნენ ადამიანები ამერიკაში. აი მას მე გაჩნდა ეგ ალელი, ქერათმიანობის ალელი, სადღაც აი აქ. მე მგონი ლუკას აქ ხელი აწეულია. დიახ, გამარჯობა, გესმით ხო? კიგი. აი ჩემი კითხვა ეხება აი მოდელს, სადაც ნაჩვენები იყო ბარიერები, რომლებიც კიდა პოპულაციებისთვის, რომელიც იყო პოპულაციებისთვის მნიშვნელოვანი. ესე იგი, იქ ნაჩვენები იყო, რომ ჭაობები და მყინვარები არ წარმოქმნიდა მნიშვნელოვან ბარიერს პოპულაციების გამიჯნისთვის და ეს იმიტომ იყო, რომ მყინვარები და ჭაობები უფრო მცირე ზომის არის და მაგალითად ნაკლები პიქსელი დაიკავა და შემოვიდით ძები მაგათ ჭაობ შეიძლება გქონოდა და არ იყო მნიშვნელოვანი გამიჯნავი პოპულაციებისთვის. თუ რამ სხვა რამის გამო და თან მყინვარები ხო დაკავშირებულია უფრო რელიეფთან. სადაც თული რელიეფია იმის თავზე არის მყინვარების და აი რატო არ შექმნა მყინვარმა ბარიერის როლი? თუ უფრო ზედრულ მყინვარებზე იყო საუბარი, რომელიც ვაკეებზე. ხო, მე თუ ეგ ვთქვი, არ ამგონი ეგ მე და მე ვთქვი, რომ სრული ბარიერი არც ანუ ნაცილობრივი სრულ ბარიერს არ წარმოადგენენ ჭაობები, მყინვარები და უდაბნოები მეთქი. სრულ ბარიერი არის ამ ალგორითმის რომ ვერ უნდა გაიაროს ადამიანმა. აი აქ ნაჩვენებია სწორედ ეს ბარიერების ზომა. აი ეს რაც უფრო მუქია, უფრო რთულია გავლა აი ამ რუკის მიხედვით. ღია ადგილი უფრო ადვილი გასავლელი. სრული ბარიერები არის. იყვნენ უფრო გარკვეული და ზღუდავდნენ გადაადგილებას, უფრო მეტად, ვიდრე დაუშვათ ყველაზე დახრილი ანუ სტრომასტრო ადგილი. ესე იგი, ბარიერის ტიპი თვითონ ბარიერის სირთულესთან ერთად მასშტაბშიც არის დამოკიდებული. ანუ რამდენად დიდია ესეთი ბარიერი. შეიძლება ხოლმე ჭაობი შეიძლება იყოს ბარიერი, მაგრამ რადგან პატარა არ წარმოადგენს და ასე ვიტყოდი, ბარიერი ამ შემთხვევაში არასწორი ტერმინია, ისა წინააღმდეგობა. უფრო კაი ამსახველი იქნება აი ამ მოდელის. ბარიერები ვაქს გადა ისა მიმანიჭოთ მნიშვნელობები ბარიერებს, ანუ რიცხვითი მნიშვნელობები და გავხადეთ წინააღმდეგობა. ბარიერი არის, რომ აი ვერ გაიგო, მორჩა ბარიერი. წესით ვერ უნდა გაიაროს იქ ამ ალგორითმის მიხედვით მოძრაობა საგანო. აი აქ როგორ ვცხედავ, აი აქ უდაბნოშიც მიდის ეს მარშრუტი, რატომ? იმიტომ რომ სხვა გზარა აქვს და მიდის უდაბნოში. ბარიერად რო გამოგვესახა ეს ადგილი, მაშინ ვერ გაივლიდა და აქ შეწდებოდა მოძრაობა აი აქ. აი ამ გაგებით არის ეს მყინვარი გამტარი. ანუ მყინვარს ერიდება ადამიანი, თუ აქვს საშუალება რომ დაქვიანა მყინვარს გვერდი აუაროს. მაგრამ თუ სხვა გზა არ აქვს, მაშინ პინვარზეც გაივლის. აი ეს არის ამ მოდელის პირობა დაშვება. იგივე ბაჭაობს და გუდა.
მადლობა. Tamar Beridze saks ekitva kidet Tamar Beridze. Diah, enebtan dakavshirebit maintesas. Piralichi didi madloba prezentatsiasis zalyan saintereso ipo. Ai rodesats akhsenet ai chrdiloti Kavkasia, rogorc da akedan modis indoevropul enebze ambovdit, kho? Ris mikhedit Betana? Այս այքինան ամսուրատան կավ կաշ կիտպա։ Արա զեմոտ եկոմ։ Թավշի իկոյց։ Դասաց գիսչի։ Այ էս։ Այ զեմոտ։ զեմոտ գիտը։ Կե։ Այյա։ Հոդեսաց աղսեն է, դիտ։ Այդ չրդիլոյց Կավկասիս ադգիլ, սատաց դավուշը տակետան դայից էսի խո, ռոգործ կավիգ է ինդոևրեպուլի ենևիս արմուշովիս ադգիլիո, թու արասցորատ մովիս մին է։ Սայդան ադգեն են խոմ է, դավուշած ենիս արմոշովիս ադգայրիս, դավուշած շելև այկոս լինգուստ ուրմ ռալքարոն է բան ռայմը միս գասում էր հիտ շեից լեվա միստը ռայն ազես սավուրովն են ադամիան է բիատրը։ Genetikuri mravartvaroni basro, irebnen, indo-europuli ene bzemetkveli khalkis. Cinar indo-europuli ene mishnen, zara da yamadgits, dasavlet Anatolias. Da artsite didi cin, amis amideis damtsveli da autori iqo eseti Renfrew, romelits ai bolomde itsavda, goni sharshandlande itsavda tavis shekhedulebas, da meori ideis ro stepuri tsamoshoba ayaket. Ակ լապարակի մախուջեր սանամ գենետիկա, գենետիկորուկ լոյովի դա իծվեք ոտանքրեղ։ Իկո էսետի լիտվելի մկլևարի, Մարիյա, գիմպուտասի դա միսի էիդիայի որոմ այակ հետանդողոպելիղոց ինարենդորոպուլի ենեպի։ Ամ թուրպուլ մա գադաս շալար, այս ծաշալա ինդերոյքոր են բիլ, մագրամ իստորիոլով վիցիքր մակարիքո դամ հավոտերոն։ Այդա ինպուտասի այյ համատ գիլթան ակար շիրեպտան։ Ինպուտասի ուպրո չէ մեմ մեր դատրով ենաշի ռոգոր դամոյի գնելոտ, ես նիվ ռոգոր ու ասոցիրբուլ է ամոթույն գեոգրապիուլ նախասիատեպելթան։ Դա տանամար է դրոսը լիտուրշի արիս պելազ է արկավուլի ինդորոպուլի սետովի շեմորչեն է։ Սիտոն լիտուրը Հանշիրոցա հեմքրի ապտողողնապատով այն ձանպերիս է բտմամի տգոմաս, ումել սախիովը ծանմոքնաշից միցտարի այս մի տգոմարով ադգիլի սատաց մաղալի է, սախիովրի մրավոպերոնի բայսարի ծանմոշովիս ադգիլի Իրիքիտ բոլոս գենետիկուրի գլոյապի աչյանևց, իկ սատաց մաղալի եմ ռավոպերոն է, բարոգոս նենգիստուրի սախիովրի, իս արի շեխվետրի սատգիտ ուպրովը։ Հաղաց խոհադա շորյուլ երեպոգիմը բիրանց ամովույութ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 յունը Համիտոս մստարի իկոտա խո, սարա չեխեպա ամտիտոն խո ենոբրի վիրաղաց էլեմենտեր վիսկ ավշիրի ամատույում գեոգրավի ուլ մովլին աստանդա, պլիուս ես գենետիկ ուրուպլերը աչյոն էպիսրով, այս ես ինդորուպ Անու ռոգործ իս հագապքի ապ, իրդապիրի իսրոմ տկից է բաղասոտ պատին միսիրով սիտղազի ամնի էլ է բի ինդո էրոպ ուլեն ազլ ապարակով դեն մագաս վերվան տկից է, իրդապիր։
პირდაპირ როგორ აბა დამწერლობა არ იყო მაშინ როგორ ხო მაგას ვნახავ ანუ პირდაპირ არა ვარაუდათ ვამტკიცებთ ასე ვარაუდათ ვამბობთ ასე ვთქვათ ხო მაგას სამ დამწერლობა გაჩნდებოდა მოკლედ მანამდეს ვარაუდი გქო ხო ყველა ვარიანტში მაგერებს ნუ უკვე ყოველ შემთხვევაში პირდაპირი ახსნა არა პირდაპირი შეიძლება იამნაიარზე პირდაპირი ესეთი მტკიცებულება არ არის თუმცა ვთქვათ აი უკვე სკრიტურ სარმატულ პერიოდში არა რომელიც უფრო მოგვიანებით იყო რა თქმა უნდა ბევრად машин უკვე არის დამწერლობითი ესე იგი წყაროები მათ შორის ანტიკური რომლებიც აჩვენებენ რა ენაზე კი მაგრამ სკვითურ სარმატური ძალიან შორს არის საკმაოდ დათო წინარე ინდოევროპულიდან კი ბატონო გეთანხმებთან არის აბლო ირანი კი ირანო ხო ირანო ინდურთან და პერიოდულად თოთს შორია ხო ნაპარაკობ წინარე ინდოევროპულზე დიდი განსხვავება არის ხო? ვერ გავიგეზო რა გაწყდა შენი. ანუ დროშიც დიდი განსხვავება იყო თქო. იანგელებსა და საკმაო. კი, კი, რა თქმა უნდა. ხო, თუმცა გენეტიკური მემკვიდრეობა ალბათ იმჩნევა, ხო? გენეტიკური მემკვიდრეობა რა თქმა უნდა, ხო? გენეტიკური ხო გასაკეთებელია. ინდოევროპული ხალხები რო ავიღოთ მათი გენები და შევადაროთ ამ უძველესი ძლებიდან, ამ გამანელთა ძლებიდან გამოყოფილ გენებს, ვიღებთ ზუსტად ისეთი გრადიენტს, როგორიც აქვს ენას, ენების დღევანდელი ინდოევროპული ენების გავრცელებას. აი გარი საინტერესო და ზუსტად ჯდება რა ეს ამ ჰიპოთეზის გუდებში, რომ წინარე ინდოევროპული უნდა ყოფილიყო სადაც აი აქ. ხო, ანუ ის ამბობს, რომ რადგან ინდოევროპელების წარმოშობა სადაც მაკედონიდან არის, შესაბამისად ალბათ თენდაც მაკედონიდან მოდიოდა რა. და თან ენობრივი ისინიც ემთხვევა, ხო, რა ქვია? პლუს სხვა შორის აი სტეპის აღნიშნული ტერმინოლოგია, ლექსო თუ არ ავწდები, რამდენიც მე ვიცი, არის საკმაოდ მსგავსი სხვა ინდოევროპულ ენებში. კი, არა, ბევრი ინდოევროპული ენები არც ისე დიდი ხნის წინ დათიშული ენებია, ისე რომ ბევრი რამ მსგავსია. კი. ბევრი რამე არ გადაინდ ევროპელებს შესავლელი და მათი ყველაფერია შეს თითქმის ყველა სიტყვა აკაში ფუ. ამიტომ ხოდაი იმდენად ეს ძველი სიტყვები, არქაული სიტყვები, ბევრი გადაფარვა კავკასიურზე და ინდოევროპელებს შორის და ფიქრობდნენ რომ აი ინდოევროპული მაიკონია გავლენა კავკასიურზე და აი ამ გენეტიკურ კლებს თუ ჩაუმარდებით პირიქით გამოდის. კავკასიურსა თუ ქართველურთა ну არ მინდა ახლა კავკასიური თქვი რომელშიც შედის ქართველურიც 20 არ მინდა ახლა მას თქვა კი ქართველურიც ბევრია ბევრი გავლენა მაგრამ ის ქართველური სიტყვებიც არის კავკასიურშიც შიო კავკასიური ენებში ძველი სიტყვები არის იქაც კარგი კიდე კითხვები თუ არის ლექსოსთან თხოვთ. თან რამე კომენტარი ხო არ უნდა ვიმეს გააკეთოს. ბატონ დავით რამე ხო არ გინდა თქვა. ლექსო ერთი აი ამ სლაიდზე რომელიც ოთარი. ოთარ, სანამ კითხოს დამისვავ. აი ამ სლაიდზე ახლა არ ვიცი აქ მომასწარეთ რა წაკითხვა. ეს ადამიანის რეპუბიუმები ეს ციტლი ადგილები სინამდვილეში არის სავანები. ანუ დღეს ვაშლოვანში არსებული ლანდშაფტური ტიპი აი აქ დასავლეთ საქართველოში წარმოდგენილი. 20000 წლის წინ. ხო, არა. რასაც ქვია ეს. ხო. ეს თქვი რასაც ქვია, დღევანდელი გაგები. დღევანდელი გაგები დიდრონი ტყე, ხო? წვანი ადგილები, ნახე რა ცოტა იყო ჩვენ კავკასიაში და რა ბევრი აი ჰირკანში დაუშვა. შედარებისთვის. ხო. უფრო ცოტა იყო აი დღევანდელი ტიპის სტრუქტურის მქონე ტყე 20000 წლის წინ. და აი ეს რა ქვია ეს? ავისფერი არის, ავისფერი კვითელი არის უდაბნო, აი ქვიშა ფაქტიურად, ქვიშა უდაბნო და ხრიოკი და აი ეს აგურისფერი არის ნიგრები, სტეპები. და ჩენეს ტუნდრა. ანუ ტყეები ფაქტიურად არისო ასეთი დღევანდელი გაგებით. ტყეები არისო კავკასიაში. აი ახლა თლიანი მოდელი არა მაგ ნაჩვენები. აი ამერიკაში იყო ამერიკის აღმოსავლეთ სანაპირო დაახლოებით ისეთივე ტყით იყო დაფარული როგორც არა დღეს. ანუ ის უფრო დიდი რეფუგიუმი იყო, დიდი კარგი რეფუგიუმი და იმიტომაც არო აი აღმოსავლეთ ამერიკას აი გამაღალი მრავალფეროვნება
და ამ ეს სალამანდრების ვიდეს ნა აღმა აღარ ფერონება აქვს ეს სოფლიოში და ხო რაც მეტყველებს აღმოსავლეთ ამერიკის აშიშის აღმოსავლეთ აპალაჩის მთების დიდ ხანძი რეპუგიუმზე აი ოთარი ესე იგი კავკასიაში ნახე აი ეს მწვანე პატარა ის არის რომელიც არის დღევანდელი საქართველოს თურქეთის საზღვარზე ეს არის აშკარა ყველაზე დიდი ტყის რეპუგიუმი და მეორე ჰირკანში ხო ხედავს კი კითხვა სხვა მე მგონი კითხვა სხვა მოსულობთ ხო არა ხო და ეს რომ გავაგრძელოთ აი საპალატჩები სწორედ არის ყველაზე ძველი მთები დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე ძველი ну магито мара убрат климати იქ ყველაზე სტაბილური ყო არის ცლებოდა უკანასკნელი 3 მილიონი წლის განმავლობაში ეგ არის ძირითადი მიზეზი შეენარჩუნდა იმ სახით რასაკეთებს იყო უძველეს დროში რა და შესაბამისად სახეობრივი მალაკერონობა ძალიან მაღალია დღესთან ადაპტირებული იქ ოდაშორის ეს პატარა ილუსტრაცია იმისი რაც ლექსომ თქვა მრავალფეროვნება და წარმოშობის ადგილი არის ერთ-ერთი ძალიან კარგი ბოტანიკიდან მაგალითი არის როდოდენდრონები მოგეხსენებათ არის საქართველოში და კავკასიაში არის 4 სახეობის როდოდენდრონი სულ ცოტა 5 ხო კი ბატონო 5 როდოდენდრონი ხოლო ევროპაში არის ну 2 ითვლება მაგრამ რეალურად არის 1 იმიტომ რომ გეოგრაფიულად არიან განცალკევებულები ესენი კი კავკასიური სახეობები ცხოვრობენ ყველა ერთად იელიც შკერიც უნგერნიც სმირნოვიც ესე იგი ერთე იგივე მცირე ადგილას შეიძლება ნახოთ და ამ დროს გენეტიკურმა კვლევამ აჩვენა რო ეს 4-ვე ну აი 5 შეიძლება შენ რომელზე ლაპარაკობთ არის დეკა პონტიკუმი იელი სმირნოვი რა ჩამოთვალე და დეკა რა სმირნოვი კავკაზიკუმი ხო რა ჩამოთვალე და დეკა ხო კი ბატონო ხო ხო და ესე იგი კვლევა მილნის კვლევამ ესე იგი რომელიც არის 2000-იანი წლების დასაწყისში აჩვენა რომ 4-ვეს ამ 5-ვე ამ სახეობას ყავს უახლოესი ნათესავები სრულიად განსხვავებულ გეოგრაფიულ ტერიტორიაზე ორ წყავს ინდოჩინეთის ორ განსხვავებულ ადგილზე, ერთ წყავს შორეულ თანამედროვე რუსულ შორეულ აღმოსავლეთში და ერთ წყავს შქერი მაგალითად არის ნათესავი ამერიკაში გავრცელებული აპალაჩში გავრცელებული მაქსიმუმის, ესე იგი და ну შესაბამისად აქ საფუძველი ამათი მამის მრავალფეროვნების არის არა ის რომ აქედან წარმოიშვნენ, არამედ ეს არის რელიქტური სახეობები, რომლებიც იყვნენ ფართოდ გავრცელებული და როგორც რეფუგიუმში შემოჩნდა. და ცენტრი წარმოშობის არის ჩინეთი. კი ბატონო, ზოგადად როდოდენდრონის გვარის 80-ზე მეტი სახეობაა. კი, მაგრამ აი რაღაც ჩინეთს და იმას რომ დაანებო თავი და დასავლეთი ევრაზია რო აიღო, შეიძლება უბრალოდ სახეობათა მრავალფეროვნებით წარმოიდგინო რომ აქ არის. რაც შეეხება ევროპულ პონტიკუმს, ეს არის წაღებული აქედან. კი. და იქ არის ახლა გაველურებული და სარეველად ქცეული. შავი ზღვის გარშე მოწოთ არ? შავი არ აქედან წაღებულია. არა, შავიზღვის გარშემო ევროპაში. ტრაკიაშიც არის. არა, ინგლისში სავსეა, გაცო ბრიტანეთში. ინგლისში კი, არა, მე ეგ ვიცი. არა, უნებრივად არის ტრაკიაში, გარდა კავკასიისა. ხო, მაგას ვკითხულობდი. შავიზღვის აი ამ, ესე იგი, სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში. ხო, ანუ ეგ ველური ვერსია არის, ასე ვთქვათ, და დანარჩენი კით დასავლეთ. არა, იქ ევროპაში უფრო წარმოებული. და საქართველოში ერთი ადგილია პატარა ერთი, სადაც აი ეს დანარჩენი 4 კავკაზიკუმის და ხო კავკაზიკუმის გარდა ყველა დანარჩენი ერთად რო ცხოვრობს. აჭარაში არის ეგეთი ადგილი. ხო და ერთ პატარა ტერიტორიაზე არის აი ეგ 4 როდოდენდრონი ერთად რა. აი თუ ემხევა აი რეპუბლიკალურ დღეს ეგ. კი. კი, მაგათ. ამ ხო. ცოტა სიმაღლეშიც თუ ახვალთ იქვე არის დეკაც ხო პრინციპში. ხო, იქ სადაც მე ლაპარაკობ სიმაღლე აღარ არის და ვეღარა ხო. აა ვეღარა ხო.
Ან დროშიც ვიწვებოდით და გვინდოდა დროზე დაგვედო რაღაც. Ორე მე ძალიან მინდოდა მაგ ავარების გადასტოვაც.